მოგესალმებით. ძვირფასო მაყურებლებო და მსმენელებო, ვაგრძელებ ჩვენ ტრადიციულ გადაცემათა ციკლს „საქართველოს უახლესი ისტორია“. ამჯერად მე სურს წარმოგიდგინოთ გაზეთ „კოლხურ კოშკში“ დაბეჭდილი ძალიან საინტერესო მასალა. ეს გახლავთ ჭრილობები და დასკვნები. საკმაოდ დიდი ხნის გაზეთია, მაგრამ და გავითვალისწინოთ ყოველივე ეს, რომ საქართველოს მოსახლეობის უდიდესი ნაწილი, რომლებიც ძალიან შორს იყვნენ ამ პუტჩისტებისგან, მაქსიმალურად ცდილობდნენ, რომ შემოენახათ ისტორიისთვის, ქართველი ერისთვის ის საჭირო მასალები, რომელსაც ახლა ჩვენ ამჯერად ვიყენებთ. ჭრილობები და დასკვნები. ქართველმა ხალხმა თავისი ნება გამოხატა და რესპუბლიკის უმაღლესი საკანონმდებლო ორგანო საქართველოს უზენაესი საბჭო აირჩია. ეს ისტორიული მოვლენა 4 წლის წინათ მოხდა, 1990 წლის 28 ოქტომბერს. ახლა თუ უკან მივიხედავთ, გაგვიკვირდება კიდეც მთელი იმ პერიოდის საერთო ეროვნული აღფრთოვანება, მთელი შემდეგ დროინდელი ცეცხლი და სისხლი, როგორ ჩაეტია 4 წელიწადში. 4 წლის წინათ გაშლილი დროშებით მივდიოდით წინ, დღეს 4 წლის შემდეგ კი სრული კატასტროფის წინაშე აღმოჩნდით. აი ჩვენი სინამდვილე სისხლსა და ცრემლში, მის გუბეები, ნანგრევები და ნასახლარები, SNG-ს საზარელი კედლები, რუსის ირონიული მზერა, სიხარულით ატროკებული კომუნისტური და კომკავშირული ნომენკლატურა, ტოტალური შიმშილი და მწუხარება, ციხეში ჩამწყვდეული ეროვნული მოძრაობა. ამ 4 წელიწადში ერთის მხრივ კიდევ ერთხელ უფრო გაფწინდა დროის ქარტეხილებს გადარჩენილი ქართული სულის ფოლადი, აღმოჩნდა თავისი დედის მანდილის საკუთარი კაცური ღირსების დამცველი იმდენი გმირი, რომ ცოტა ხნის წინ ამისი წარმოდგენაც კი არ შეიძლებოდა. თბილისის ცეცხლიანო ღამეებო, აღაიანის შემკრთალო დილავ, სამეგრელოს მწუხარე ზეცავ, თქვენ შეინახეთ მათი სახეები, მათი უკანასკნელი გამოხედვა. ისინი სამშობლოს თავისუფლებისათვის ბრძოლაში დაეცნენ მათი სახელები მარადიულ საქართველოს ეკუთვნის და მეორეს მხრივ აღმოჩნდა იმდენი სისხლ გაწყალებული მოღალატე, რომ შეძრწუნებულმა ადგილის დედა მინატრა ნეტავ ყოველივე სიზმარი იყოს გაიღიზებდა, სანთლს ავანთებოდა, სანთლის ალზე დავწავდიო, დაიწყო ჩემო სიზმარო, დაიწვი ჩემო სიზმარო, ნულც აღმხდომი ხარ. მაგრამ ბაი, რომ ეს ყოველივე სიზმარი არა, მას თვალს ვერ მოუხუჭავთ, მას თვალს ვერ მოუხუჭავთ, ვერც დავწვათ და ვერც ქარს გავატანთ. ამ სიმართლეს უნდა გაუმართოთ დღეს თვალი, აქ უნდა ამოვიკითხოთ ჩვენი მოვალეობა. თუ კი ჭირის უღლის გადაგდება სურს, თუ კი გადარჩენის იმედი არ დაგვიკარგავს, ჩვენ ამირანის ჯიშის მოდგმა ვართ და გველეშაპი ეგრე ადვილად ვერც გადაკლაპავს და ვერც მოგვინელებს. ეს ჩვენმა კაცმა თქვა, ვერ იზამს წუთი სოფელი ფეხებზე დამიკიდოსა. ჩვენ ვიცით ჩვენი მოვალეობა, უნდა ვიბრძოლოთ, რომ გადავარჩინოთ მიწა, რომელზეც ჩვენი პიროფლიანი წინაპრები იდგნენ, მიწა, რომელზეც ჩვენი შვილები და შვილიშვილები უნდა დადგნენ, მიწა, რომელზეც ვდგავართ ჩვენ. აი რისთვის გვჭირდება ამ 4 წლის მოვლენების განსჯა: სიტყვა თავისუფლება, ქართველი ერისთვის, საქართველოს ისტორიისათვის. რაიმე გაყენებული ცნება არ არის, ის არ განეკუთვნება დამოუკიდებელ ცნებების კატეგორიას. თავისუფლება ქართველს თვით ჯიში, სისხლში, გენში, მოძრაობაში, მეტყველებაში არსებობს და მისი ამოჭრა იგივე შედეგით თავდება, რასაც რომელიმე სიცოცხლისათვის აუცილებელი ორგანოს ამოკვეთა იწვევს. გაერთიანებული ერების ორგანიზაციის თავმჯდომარის ვიზიტმა საქართველოში დემოკრატების ბრჭყალებში, განსაკუთრებით უმაღლესი ეშელონების დიდი დაბნეულობა გამოიწვია. დაბნეულებმა ბრჭყალებში კვლავ დაიწყეს მიტინგების ბევა, სხვაგვარად მოაზროვნეთა ცემა, დევნა, დაპატიმრება.
უკანასკნელი დიდი ბრძოლები 1024 წელს გადაიხადა ქართულმა ხალხმა რუსეთის იმპერიის წინააღმდეგ თავგანწირულმა გამოსევებმა მრავალი მამულიშვილის სიცოცხლე შეიწირა. ქაქუცა შოლოყაშვილის წინამძღოლობით ჩაიქროლეს უკვდავებისაკენ მიმავალმა მხედრებმა. მათ ნაკვალევსაც სისხლი მისდევდა. სწორედ ამ სისხლმა არ მისცა მოსვენება მომავალ ათწლეულებსა და ოცწლეულებს. თაობები იცრებოდა, მაგრამ სიტყვა თავისუფლება საგვარეულო ხანჯალივით გადაეცემოდა ხელიდან ხელში. თავისუფლების წურვილს ლი განსაკუთრებით დუღდა ბორკილებს ქვეშ. ისე ჭალები გახსილია, ისე ხარბად ოცნებობდნენ შორეულ მიწაზე, რომ ალბათ ხმელეთზე გადასვლისას ცხოველებივით მისცვიდნენ მის ბალახს და დაუწებდნენ ზოვას. ბოდლერი ლექსი პროზად. სწორედ ასე მისცვიდნენ ქართველები თავისუფლებას 80-იანი წლების ბოლოს და 90-იანი წლების დასაწყისში, როცა ყავგასეული იმპერიის ჭერი აშკარად დაიღრიცა, როცა კედლებს ბზარები გაუშტა უეცრად, თითქოს ისტორიაც ფეხზე წამოდგა და რუსთაველის პროსპექტზე მომავალ დემონსტრანტებს შეუერთდათ. იწყებოდა თავისუფალი საქართველოს ძალთაღრიცხვა შავლებ შენი შავი ჩოხა სისხლში გაგიხამებია. მაგრამ იუდასაც არ ეძინა. ერთხანს იგი მიმალული იყო, ზოგმა შეიძლება გაიფიქრა კიდეც, სამუდამოდ გადაჰქრა იუდას სახსენებელი ქართული მიწიდანო, მაგრამ ცხადია, ეს გულუბრყვილო ფიქრი იყო, იუდა მართალია გამოჩენას ვერ ბედავდა, მაგრამ თუ კარგად დაუკვირდებოდა კაცი აქა-იქ მის კუდის აჩრდილი გაქრთებოდა ხოლმე, მისი სუნთქვაც იგრძნობოდა. პირველად იუდა თავისი სრული მშვენიერებით ეგრეთ წოდებულ კონგრესში ვიხილეთ. იგი კონგრესმენთა დაბოღმილ უვიც თავებზე დახტოდა და ცივი ხმით გაჰკიოდა, როგორ შეიძლება კომუნისტური უმაღლესი საბჭოს მიერ მიღებული კანონის მიხედვით ჩავატაროთ არჩევნებია, ესო კომუნისტური არჩევნები იქნებაო, არ მივიღეთ მაშინ მონაწილეობასო? იუდა ცხადია თავს ისულელებდა, ისე ექცეოდა, ვითომ ცარიცოდა, რომ ეროვნული მოძრაობის ნებით შეიქმნა საარჩევნო კანონი და ამ კანონის მიხედვით ჩატარდებოდა არჩევნებიც, რაც არ სწადის მინდისა ყურებში მძიმეთ მისდისა. დიახ, იუდა სააშკაროზე გამოვიდა, ყველამ დაინახა და ერთმანეთ ითქვა: აგე სატანა, ჯერ ის საშიში არ იყო, ჯერ მას თავისი სახელი ერქვა და ამიტომ არ იყო საშიში. საშიში სახიფათო მერე გახდა, როცა იგი ნიღბებით შეიმოსა და მრავალსახეობად გაიშალა. ერთ ნიღავს პარტიის ლიდერი ერქვა, მეორე საზოგადოების თავმჯდომარე, მესამე ნიღავს პენკლუბის წევრი მწერალი, მეოთხეს მაპატიე. ძალიან ძნელად იკითხება, იმიტომ რომ უკვე ისე გაცრეცილია. მეოთხეს რუსული აქცენტით მოლაპარაკე ქართველი რეჟისორი, მეხუთეს დიდი პოლიტიკოსი, მეექვსეს მოქალაქეთა კავშირი, მეშვიდეს საზოგადოება თბილისელიფს, ყველაფერი ეს ბჭყალებში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ მოვლენებს ნუ გაუსწრებთ. აღსრულდა ზუსტად 4 წლის წინ, 1980 წლის 28 ოქტომბერს ჩატარდა უზენაესი საბჭოს არჩევნები. ჩვენ მოვესწარით იმ დღეებს, ურთიერთ სიყვარულითა და ურთიერთ პატივისცემით ახსავსე დღეებს. ჩვენ უბედნიერესი ხალხი ვართ, ვინც თავისუფალი საქართველოს ნახეთ. ჩვენ უბედური ხალხი ვართ, ვინც თავისუფალი საქართველოს დამხობას შევესწარით. თუმცა როცა ვამბობთ თავისუფალი, ეს ზუსტი არ არის. ისევ იქ აქ იდგა რუსული ჯარი, ისევ თავის მასშტაბურ დავალებას ასრულებდა კრემლის კაგები და თურმე სწორედ მაშინ იკრებდა ძალას საგულდაგულოდ შენიღბული მეხუთე კოლონა. მაგრამ ეს ფაქტები აღარ აღიქმებოდა საგანგაშოდ, რადგან რუსეთი მთელ მსოფლიოში უკან იხევდა. იმ დროს ზედაპირზე მხოლოდ თავისუფლება, სიკეთე, სიყვარული, ურთიერთ გატანა ჩანდა და რაც მთავარია, ჩანდა დიდი შრომა და ყოვლის მომცველი სურვილი ახალი სახელმწიფო საშენებისა. გამოქვეყნდა გარდამავალი პერიოდის ეკონომიკური პროგრამა, ამ უმაღლეს მეცნიერულ დონეზე შემუშავებული პროგრამა. ნათლად იყო გამოკვეთილი მთავარი ორიენტაცია რეფორმებზე, საბაზრო ეკონომიკაზე, ისე რომ ეს მომხდარიყო
ხილად და ამასთან შეუქცევადად იმ პროგრამაში არ იყო არავითარი შოკური გლური ბჭალებში რასაკვირველია, რაც დღეს თავის ტყავზე გამოსადა ჩვენმა უბედურმა ხალხმა. ფრჩილები დახურულია, ყველაფერი კეთდებოდა ისე, რომ ვიდრე ახალს არ ავაშენებდი, ძველი არ დაგვენგრია. გადასვლა უნდა მომხდარიყო თანდათანობით ხალხის უმაღლესი ინტერესების გათვალისწინებით. უდიდესი ყურადღება მიექცა მესხეთ ჯავახეთის პრობლემებს, დაიგეგმა ახალი უაღრესად მნიშვნელოვანი მაგისტრალი, მთელი ფრონტი გაიშალა, მუშაობა ჯავახეთის ზეგანზე ახალი სოფლების აშენებისათვის, სადაც აჭარიდან ჩამოსული მოსახლეობა უნდა დასახლებულიყო. ფრთხილა და გეგმა ზომიერად მიდიოდა იმ არაქართველი მოსახლეობის სახლების შესყიდვა, რომლებიც მთელს ყოფილ საბჭოთა კავშირში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით თავის მშობლიურ სახელმწიფოებს უბრუნდებოდა. ამ პატიოსნად შესყიდულ სახლებში, ძირითადად საქართველოს რესპუბლიკის გარედან შემოსული ქართული მოსახლეობა სახლდებოდა, შენდებოდა მიწისძვრის შედეგად დანგრეული რაჭული და იმერული სოფლები, უზარმაზარი სამუშაო იყო დაგროვილი ზოგად საგანმანათლებლო სკოლების, ეროვნული ინტერესების შესაბამისად ამოსამოქმედებლად. ავტორთა კოლექტივები ადიენდნენ ახალ სახელმძღვანელოებს, ახალი ამოცანების შესასრულებლად იზრდებოდნენ პედაგოგიური ძალები. ყველაფერს როგორ ჩამოვთვლი, კეთდებოდა ყველაფერი ერისათვის, ყველაფერი საქართველოსათვის, ყველაფერი ჩვენი შვილების ბედნიერებისათვის. იყო და აღარ არის კომუნისტური წყობა, როგორმე უნდა გარდავქმნილიყავით, როგორმე უსისლოდ უნდა გამოსულტომოდით იმ მანკიერებით ბათა მორებს, რომელიც მონობამ და უღმერთობამ დააგროვა ჩვენ სულებში, ჩვენს ურთიერთობებში, ჩვენს საქართველოში. მაგრამ ის ლექი, ის კომუნისტური შხამი, კომუნისტური რუსული შხამი, ის მონური და ქურდული ფსიქოლოგია არც ისე ადვილი მოსანელებელი აღმოჩნდა. სატანა აქტიურობდა, ის თანდათან უფრო სწრაფად და მოქნილად დახტოდა დაბოღმილდა ბნელ თავებზე. კუდიანებმა თავისი თავყრილობების ჩატარება დაიწყეს. ხევსურების რწმენით კუდიანობა ბჭალებში, კუდიან დღამის ბჭალები დახურულია მეორე დღეს ხუთშაბათ ცოცხლიან ციცაზე, კატაზე. ჩილებში დასდებიან დაბა ყაზბეგის მახლობლად, სოფელ აჩხოთში მიდიან. იქ ისადგურებენ და წვეტენ იმ წლის განმავლობაში, ვინ უნდა მოკვდეს და ვისი ოჯახი უნდა გაუბედურდეს. მაკალათია ჭალებში, ხევსურეთი, ფრჩილები დახურულია. თბილისის ცეცხლიანი ნოღამეობა, აღაიანის შემკრთალო დილავ, სამეგრელოს მწუხარე ზეცავ. თქვენ შეინახეთ მათი სახეები, მათი უკანასკნელი გამოხედვა. ისინი სამშობლოს თავისუფლებისათვის ბრძოლებში დაეცენ. მათი სახელები მარადიულ საქართველოს ეკუთვნის. აჩხოტის თათბირებმა, აჩხოტის კუდიანების თავყრილობებმა არ შეიძლება იმდროინდელი მოსკოვის თათბირები არ გაგახსენოს მაშინ 1980 წლის შემოდგომაზე მოსკოვში ერთ-ერთ სასტუმროში. დავარქვათ ამ სასტუმროს აჩხოტის სასტუმრო. სისტემატური შეკრებები დაიწყეს თბილისიდან წასულმა დიდგვაროვანმა კომუნისტებმა, დაზვერვის სამსახურის მუშაკებმა, საინფორმაციო საშუალებათა წარმომადგენლებმა. დაიწყეს ბჭობა, როგორ ჩაეყლა დამოუკიდებლობის სული საქართველოში. ამ თაობების თათბირების იდეური და პრაქტიკული ხელმძღვანელი საქართველოს კომპარტიის ცეკას ყოფილი მდივანი, პირველი მდივანი, საბჭოთა კავშირის საგარეო საქმეთა მინისტრი კაგების გენერალი შევარდნაძე იყო. ეს ფაქტი მოგვიანებით თავის ერთ-ერთ საგაზეთო პუბლიკაციაში აღიარა საქართველოს კაგების გადამდგარმა შეფმა ირაკლი ბათიაშვილმა, თუმცა ეს კაგების შეფის პირიდან გამოსული ინფორმაცია იყო საინტერესო, თორემ აჩხოტის თავყრილობების და მისი ორგანიზატორის შესახებ მაშინ ყველამ იცოდა. მახსოვს და ალბათ თქვენს გახსოვთ, უზენაეს საბჭოს ერთ-ერთ სლომაზე ნამეტანს აქტიურობდა და მამაცობდა დეპუტატი თედო პაატაშვილი. ერთ-ერთი შეკამათების დროს ამ აქტიურ დეპუტატს ზვიად გამსახურდიამ ჩაუკრა: სისტემატიურად ჩადიხართ მოსკოვში და შევარდნაძისაგან მეთოდურ მითითებს იღებთო. და როგორ გონიათ, პაატაშვილი შეიცხადა და გააპროტესტა: ეგროგომ კადეთო, შევარდნაძისთან რა საერთო მაქვსო? არა, თვალიც არ დაუხამხამებია, ისე თქვა, თითქო მერე
რა არის შევარდნაძე მსოფლიოში ცნობილი პოლიტიკოსია, მასთან ბევრი მიდის საკონსულტაციოს, ჩემი საკითხავა და რამოდენიმეჯერ მეც ვიყავი მასთანო. დამეთანხმები ძალიან საინტერესოა დაწვრილებით იმის ცოდნა, რა ხდებოდა აჩხოტის თათბირებზე. უნდა ვივარაუდოთ, რომ ათათბირის ორგანიზატორები, მთავარი კუდიანები ამ თათბირს ყველაფერს არანდობდნენ. ისიც მოსალოდნელია, რომ ეს თათბირები ალბათ იშვიათად ტარდებოდა პლენარული სხომების სახით, უპირატესობას ალბათ სექციურ მუშაობას ანიჭებდნენ, ცალ-ცალკე იკრიბებოდნენ კაგებეშნიკები, შეიარაღებულ ფორმირებათა ხელმძღვანელები, ჟურნალისტები, ხელოვნების მუშაკები და ასე შემდეგ. ყველა სექციის ცხადია დიდი კუდიანები წარმართავდნენ სექციას მაპატიეთ. მოსალოდნელია, რომ აჩხოტის სასტუმროში ცალკე თათბირებს ატარებდნენ თვითონ მთავარი კუდიანები, ეროვნებით ქართველები, რუსები, უცხოელები. მოკლედ, დაწვრილებით ჯერ არაფერი ვიცით, მაგრამ მოგახსენებთ სამუდამო დაფარული ცოტა რამ რჩება და ჩვენს დღეს თუ ხვალ ყველაფერს დაწვრილებით გავიგებთ, ვინ რა როგორ. ალბათ შორს აღარ არის დრო, როდესაც მაღალ იურიდიულ დონეზე იქნება შესავლი 1991-12 წლების მიზნაზე მომხდარი სამხედრო გადატრიელების ყველა ასპექტი. ეს გამოკვლევა ნათლად წარმოაჩენს აჩხოტის თათბირების როლსაც. ეს გადატრიელება საზარელი მასშტაბების დანაშაული იყო და ერი, რომელსაც არსებობის პოტენციალი არ დაუკარგავს, ასეთ მძიმე მოვლენას ვერ მოუხუჭავს თვალს. სულ სხვა საქმეა, რა პრინციპებით ხელმძღვანელებს ეროვნული სამჯავრო და რამდენად შეამსუბუქებს დანაშაულს ის ფაქტი, რომ დამნაშავენი კომუნისტურ ბრძანებში დაიბადნენ და აღიზარდნენ, რომ ამ უღმერთო და უზნეო მოძღვრებამ ბრძანებში წაიყვანა ისინი სატანის გზით. ერთი სიტუთეს აჩხოტის თათბირების დეტალები არ ვიცით, მაგრამ მთავარი ვიცით ამ თათბირების მთავარი ამოცანა და მიზანი იყო კანონიერი ხელისუფლების დამხობა საქართველოში. ვიცით კიდევ ის, რომ ამ თათბირების სულის ჩამდგმელი ორგანიზატორი და წამართველი შევარდნაძის გარდა კიდევ ვიღაც სხვა იყო. უპირველეს ყოვლისა ეს ორგანიზატორი რუსეთის ინტერესებს განასახიერებდა და ამ ინტერესებისათვის ხარჯავდა ფულს, სამობილიზაციოდ იწვევდა საიდუმლო სამსახურებს ამიერკავკასიაში დისლოცირებული ჯარის ნაწილებს იდეოლოგიურ ფრონტს. მაგრამ ვარაუდობენ და ამ ბოლო ხანებში ამტკიცებენ კიდეც, რომ იდეურ ორგანიზატორთაგან ქართველებისა და რუსების გარდა კიდევ სხვა ვიღაც იყო. საზღვარგარეთ ერი დემოკრატიული გამოცემებისა თუ რადიოსადგურების აზრით ის ვიღაც ბრჭყალებში პირდაპირ უკავშირდებოდა ამ ბოლო წლებში საინფორმაციო საშუალებებსა და ოფიციალურ პოლიტიკურ თავყრილობებზე წამოყელყელავებულ ტერმინებს. შავი ბრჭყალებში გახსნილია შავი ზღვის აუზის ქვეყნები, ბრჭყალები დახურულია, ევროპის ინტეგრაცია ბრჭყალები დახურულია, მსოფლიო ინტეგრაცია დახურულია ბრჭყალები და ასე შემდეგ. ბევრს მიაჩნია, რომ იწყება რაღაც ახალი მოძრაობა, ამ მოძრაობის უმთავრესი განზახულებანი ჯერ მასონურ ლოჟებს სეიფშია ჩაკეტილი. მიუთითებენ აგრეთვე, რომ ასე იწყებოდა კომუნისტური გვირაბი და ასე ეძებდნენ ვიღაცები ჯერ მუხლმოუმაგრებელ ფაშიზმის ემბლემას. მიუთითებდნენ აგრეთვე, რომ საქართველოს დამოუკიდებლობასთან დაკავშირებით ბევრი რამ გადაწყდა მარტის შეხვედრის გასაიდუმლოებო ნაწილში. გემზე, რომელიც ქარიშხლით აღლებულ ოკეანეში იდგა, საქართველოს პატარა ქარიშხალი იგეგმებოდა და მოხდა ის, რაც მრის წინაშე დღეს გავარდა, რაც მხოლოდ წამებულის იობის სიტყვებით შეიძლება გამოიხადოს. ოხერა მაქვს საზრდოთა, წყალივით იღურება ჩემის ქვითინი, მეწია შიშის ზარი, მე რომ მზარავდა, რასაც ვუფრთხოდი, თავს დამატყდა, აღარც სიმშვიდე, აღარც შვება, არც მოსვენება, მოვიდა ვაება. ბრჭყალები დახურულია, დაიწყო აჩხოტის თათბირების გადაწყვეტილება და შესრულება. ადრე არაბებისაგან, მონღოლებისაგან, სპარსელებისაგან, თურქებისაგან 7 ჯერ გადამწვარი თბილისი მერვე დაწვეს ამჯერად გარუსებულ ქართველების მისახმარებლად. მოსულმა რუსებმა დაწერეს თავისი სახელები დანგრეული თბილისის კედლებზე, ჩახოცეს თბილისის დამცველები, განდევნეს ხელისუფლება, დახვრიტეს მშვიდობიანი მიტინგები და დემონსტრაციები, გაამეფეს მასობრივი ტერორი ძართოლსა და მარადიორთა უამრავი რაზმი
დაძრა საქართველოს ცალკეული კუთხეებისაკენ. დაეცა ცხინვალი, დაეცა სოხუმი, დაეცა საქართველოს დამოუკიდებლობა, დაეცა 30,000 ქართველი სიცოცხლე, ტოლვილებით აისო დამშეული ქვეყანა, პოლიტიკური პატიმრები გმინავენ ციხეებში, ბნელ და დაბოგვილ თავებზე, ისევ დაქრის სატანა, მიმდინარე წისოს და 6 მაისს თბილისში ორ ადგილას ჩატარდა მიტინგი კინოსახლთან, თავი მოიყარეს იმ პარტიებმა და ორგანიზაციებმა, რომლებიც დიდი წვლილი შეიტანეს გამსახურდიას რეჟიმის დამხობაში, შემდეგ გამარჯვებულთა როლი დაიმშვენეს და თავმომწონეს ჩამოსხდნენ სამხედრო საბჭოში. აქედან კი ღირსების მთელი შეგრძნების გადაინაცვლეს სახელმწიფო საბჭოში. კაი ხანს იყვნენ ასე შეხმატკბილებულები და შევარდნაძის ბრჭყალებში მსოფლიო ავტორიტეტს ეფიცხებოდნენ. ძმურად იყოფდნენ ომის ნადავლს და მშიერითათვის გამოგზავნილ ჰუმანიტარულ დახმარებას ითქლებდნენ. მერე კი განუდგნენ ბრჭყალებში შევარდნაძის ხუთქიმიან ვარსკვლავს. ფრჩილები გახსნილია რუსის ჯარი, კგბ, მილიცია, მოქალაქე და კავშირი, ეროვნული დემოკრატიული პარტია, ფრჩილები დახურლია და ამჟამად სახელმწიფოს მეთაურის გადაყენება მოითხოვეს. მერე მიტინგი კი გამსახურდიას, ესე იგი გამსახურდიების ნამოსახლარზე რაფინირებული ფაშისტების მიერ გადამწვარ კოლხურ კოშთან ჩატარდა. ეს მიტინგი მრგვალმაგიდაში შევალო პარტიებმა და ორგანიზაციებმა მოაწვეს. პირველი მიტინგი კინოსახლთან თბილისის ცენტრალურ ქუჩაზე პოლიციის ჩარევის გარეშე ჩატარდა, მეორე მიტინგი კოლხურ კოშთან და დაარბიეს. მთაწმინდის პანთეონისაკენ მიმავალ მშვიდობიანი დემონსტრაციას წინ და გადაუდგა პოლიცია და შავნიღბებიანი ომონის რაზმი და აამუშავეს რეზინის ხელტეკეტები და აპატიმრეს ამოდენიმე კაცი. დემონსტრანტებში შეიჭრა სამოქალაქო ტანსაცმელში ჩასმული თუ გადაცმული ახალგაზრდების დაახლოებით 20 კაციანი ჯგუფი, რომლებმაც საშინელი გინება და მუშტიკრივი ატეხა, ფრჩხილი გახსნილია, ითქვა ამ უბედურ ბიჭებს ხელისუფლება ფულს უხდის და ამისთანა ბინძურ ოპერაციებში იყენებს, ფრჩხილები დახურულია. რატომ დაიკავეს ამ ორი მიტინგისადმი მკვეთრად განსხვავებული პოზიცია არაპროვინციული ფაშიზმის დამცველებმა? ეგრეთ წოდებულ საპარლამენტო ოპოზიციის ხელისუფლებას არ ეშინია. ეს ოპოზიცია ბრჭყალებში მისი უძღების შვილია, იხუტებს, იხტუნებს, იბობოქრებს და ისევ სახლში დაბრუნდება თავდაღუნული, როგორც ეს რემბრანტის შედევრია. ეგრეთ წოდებულ ოპოზიციას ხელისუფლებასთან ერთად დიდი დანაშაული აქვს ჩადენილი ქართველი ერის წინაშე. ამ ოპოზიციამ ბრჭყალებში აჩოტის თათბირის გადაწყვეტილების შუქზე ქართულ ბანდიტურ გაერთიანებებთან ერთად რუსის ჯარისკაცებთან ერთად მოაწყო უზარმაზარი სასეკლაო 1991-12 წლებში. წლების მიჯნაზე თბილისში მთავრობის სახლთან ისინი ერთად ისხდნენ სამხედრო და სახელმწიფო საბჭოში, ერთად ისმენდნენ ნაწამებს, პოლიტიკურ პატიმართა კივილს, ერთად დაახვდნენ აეროპორტში საქართველოს გადასარჩენად ბრჭყალებში ჩამოყვანილ თუ გამოგზავნილ შევარდნაძეს, ერთად მონაწილეობდნენ საარჩევნო ფარსის მოწყობაში, ერთად უყურებდნენ თუ როგორ ულმობლად ხვრეტდნენ მშვიდობიან დემონსტრანტებს შავბერეტიანები და შავნიღბიანი მკვლელები, მეტროსადგურ დელისთან, მეტროსადგურ დიდუბესთან, გმირთამოედნის მისადგომებთან, მარჯანიშვილის ქუჩაზე, ერთად ქმნიდნენ ქართველი ერის სალანძავ ტერმინებს, სუსხიანი ნახირი, ეროვნულ დამანგრეველი მოძრაობა, პროვინციული ფაშიზმი, ერთად ულოცავდნენ გზას სამეგრელოს და აფხაზეთის მოსახლეობის ასაოხრებლად და გაგზავნენ ნარკომათა ბატალიონებს, შეიძლება ვინმე ენა შემომიბრუნოს. ეს ოპოზიციონერები ხომ მეწინ აღმდეგებოდნენ სამაშობლოს ქართული ჯარის გამოყვანას და ამ კუთით გაყიდვასო, ხომ აქტიურად იბრძოდნენ, რომ შევარდნაძეს ვერ შეესრულებინა ჩამოსვლის მთავარი მიზანი, საქართველო ესენგის შემადგენლობაში შეეყვანაო და ასე შემდეგ. მაგრამ ამ გარეგნული სიმამაცითა და დემოკრატებით მხოლოდ ბავშვები შეიძლება შეასძინო. დღევანდელი პარლამენტი, ეგრეთ წოდებულ შევარდნაძის პარლამენტია, კომუნისტურ დიქტატორული პარლამენტია და იქ რამოდენიმე გმირის ბრჭყალებში ჩხავილს არავითარი აზრი არ აქვს. როცა ამ ოპერაციამ ბრჭყალებში იმპერიის ყველაზე ბნელ ძალებთან შეკრა კავშირი და საერთოდ პოლიტიკური და სამხედრო ძალებზე დაყრდნობით მიაყენეს ტანკები მთავრობის სახლის საერთოდ, აი მაშინ შევედით ესენგეში, აი მაშინ მიეცა სანქცია მასობრივ პოლიტიკურ ტერორს, აი მაშინ დაიკარგა სამაშობლო და აფხაზეთში, მაშინ გამეფდა შიმშილი და უსასოება. დღეს საქართველოში უკანონო ხელისუფლებაა და ეგრეთ წოდებული საპარლამენტო ოპოზიციას უკანონოა. ამ ოპოზიციის უკან არავითარი პოლიტიკური ძალა არ დგას. ამ ოპოზიციის უკან ისევე როგორც ხელისუფლების უკან მხოლოდ და მხოლოდ ღალატი, ფუქსავატური ატროკება და ვირეშმაკობა. ესენი ახალ ამინც ყნოსავენ, მორიგი უკანონო არჩევნებისათვის ემზადებიან, გმირის როლს იზომებენ.
ერთ დილით ცნობილმა ენაკვიმატმა შემოქმედმა გოლიაძემ ერთ ფეხზე კალოში ჩაიცვა, მეორეზე ტუფლი და ასე გამოვიდა გარეთ. ასე რაო შეეკითხა. ამინდის ბიურომ ალაგ ნალექი გამოაცხადა, სადაც ნაწვიმარი იქნება კალოში ან ფეხს დავდგამ, მშვალზე კი ტუფლიანსო. კარგი ხუმრობაა, მაგრამ როცა ასეთი პასაჟები სერიოზულ ცხოვრებაში შემოდის, მაშინ კი ძალიან ცუდია. თუმცა მაგალითად აკაკი ასათიანი ჯერჯერობით არ ემდურის გოლიაძის მეთოდს. ბჭალებში ხელისუფლებას და ხელისუფლების ოპოზიციას ბჭალებში სადაო მაინც და მაინც არაფერი აქვს და თანაბრად უნდა გაინაწილონ ის დანაშაული, რომელიც ქართველი ერის წინაშე ჩაიდანეს. აქ კი უსათუოდ მორიგდებიან ეს დანაშაული იმხელაა, რომ მის დღეში ეყოფათ მათას და მათ შვილიშვილებსაც სირცხვილად, ტკივილად, სულების ასე ძაღლებლად. ტრადიციული გამოთქვა, რომ ვიხმაროთ ახლა უკვე გვიანაა, თქვენ ახლა იმას ებრძვით პატივცემულო ბჭალებში ოპოზიციონერებო, რაც თქვენ თვითონ შექმენით, ან და რის შექმნაშიც აქტიურად დაეხმარეთ ფაშიზმისა და კომუნიზმის შეჯვარების შედეგად მიღებულ ბიოლოგიურ ჰიბრიდებს. ამას წინათ პრესაში გამოქვეყნდა ვაჟა ადამიანის ვრცელი ინტერვიუ, რომელსაც ასეთი სათაური აქვს: მე დღეს ეჭვი არ მეპარება, რომ შევარდნაძე მისიით იქნა შემოგზავნილი საქართველოში. მართლაც გაცრავად. რა ქვია? ბოდიში. რა ქვია? მართლაც საკურველია. ვაჟა ადამია გულუბრყვილო კაცი არაა და მაშინ იმ 22 დეკემბერს რატომ ეპარებოდა ეჭი, რომ ეს ყველაფერი მოსკოვისა და შევარდნაძის ხელმძღვანელობით არ კეთდებოდა? ახლა აზრი აღარა აქვს თქვენს მაგარ გამონათქვამებს. ეს მანამდე უნდა გცოდნოდათ, ვიდრე ლენინის მოედნის კუთხეში უბრწყინვალესი ვაჟკაცი არკადი მარკოზია დაეცემოდა. მაშინ ითქვა კოსტავას საზოგადოების წვის მოკვდა არკადი მარკოზიაო. მართლაც ბედის ირონიაა, ეს კონტექსტში შეხვდა ერთმანეთს ორი დიდი პატრიოტი: მერაბ კოსტავა და არკადი მარკოზია. ახლა კი ისევ ზემოთ ნათქვამს მიუბრუნდეთ და დავსვათ კითხვა: რატომ დაარბია ხელისუფლებამ ისეთი სრული გაავებითა და გაცობებით მრგვალი მაგიდის თაოსნობით მოწყობილი მსვლელობა მთაწმინდისაკენ, მერაბ კოსტავას საფლავისაკენ? რატომ ეშინიათ და რატომ აძაგძაგებთ ამ 500 ან 1000 ან თუნდაც 100,000 კაცისა? მათ ხომ ტანკები აქვთ, რომლებსაც ხალხის დასაშინებლად და გულის გასამაგრებლად გამოაგორებენ ხოლმე საზეიმო აღლუმებზე? მათ იარაღი აქვთ, მათ ხომ ურიცხვი პოლიციელი იცავ და ეგრეთ წოდებული მოქალაქე და კავშირის კომუნისტების ხომ მზადყოფნას აცხადებენ თბილისის დასაცავად? ბჭალები დახურულია. ამ კითხვას ძალიან მოკლედ ასე შეიძლება ვუპასუხოთ: ხალხი თავისი უპირველესი უფლების დაბრუნებას მოითხოვს, აირჩიოს ისეთი ხელისუფლება, როგორც მას სურს. ეს პატარა დემონსტრაციები მთელი ქართველი ხალხის მიერაა წარმოგზავნილი, მთელი ხალხის ნებას გამოხატავს. მათი მოთხოვნა სახალხო მოთხოვნა ამ პატარა დემონსტრაციების ბისუკან, ისევ როგორც ამ ცოტახნის წინათ ერთი მუჭა დისიდენტების ბჭალები, უკან მთელი ერი და მთელი ეროვნული დაუმორჩილებლობა დგას. აი ამიტომ აიშინია და ებრძვიან ყოველივე ეროვნულს, ყოველივე ჭავჭავაძის სტურს, ყოველივე ზვიადის სტურს, ყოველივე მერაბის სტურს. იციან, რომ ადრე თუ გვიან ხალხი წაართმევს დანებს ამ ცისფერ სისხლიან მკვლელებს. ამიტომ უწოდებენ ამ ხალხს ქუჩის ოპოზიციას და მართლაც რა აქვთ საერთო ეროვნული ღირსების დასაცავად გამოსულ დემონსტრანტებს, ეგრეთ წოდებულ პარლამენტის ხარჯდოვან ოპოზიციასთან? არაფერი. მათ შორის უფსკულია და ეს უფსკული ფუყე სიტყვებით არ ამოივსება. ნამდვილი ცხოვრება უფრო მაღალის მასალით შენდება. დღევანდელ თესპირობითად შევარდნაძის დღე ბჭალებში შეიძლება უწოდოთ კუდიანთა ღამეს, შეიძლება უწოდოთ შეიძლება უფრო ძაფრი და მრავლის მეტყველის სახელის გამოძებნაც, მაგრამ ფაქტს ვერ შევცვლით. ეს რეჟიმი მისი არსებობის ყოველი წამი უდიდეს მსხვერპლს მოითხოვს. შირად გაიგონეთ, პერსპექტივა არ ჩანს, ესენი ნებისწამსვლელი არ არიან, ჩვენ კი ძალა არ აქვს ამათი განდევნისაო. მართლაც ჩვენს წინააღმდეგ აღმართული ადამიანთა კასტა, რომელიც არ არსებობს ღმერთის სამშობლოში,
არსებულ სარწმუნოება, რომელსაც არ სწამს ზნეობა, სიმართლე, სიკეთე, რომელსაც პოლიტიკა იმდენად სჭირდება, რამდენადაც მგელს შორსმხედველი თვალი და ბასრი კბილი დაინახოს ცხვარი და დაფრითოს იგი, როგორც უნდა ვებრძოლოთ ამ კას და შიშველი ხელებით, ამ ხალხს ის არც ქართულმა ენამ ერთ სიტყვაში გამოხატა ურჯულო. ჩვენ კი ვაცხადებთ ჩვენს მხოლოდ მშვიდობიანი პოლიტიკური გზით ბრძოლის მომხრენი ვართო და განა ისინიც ამას არ ამბობენ, დემოკრატიისათვის ვგიჟდებით, დემოკრატიას ვაშენებთ, ჩვენი მოწოდება და მიზანიო ხელში დემოკრატიული ლამაზი თოფები უჭირავთ. ეს თოფები აჭრილებულია ილია ჭავჭავაძის აკაკის წერეთლის ვაჟებშაველის კეთილშობილური გამონათქვამებით. კონდახებზე პორტრეტებიცაა ამოტვიფრული დავით აღმაშენებლის, ცოტე დადიანის, საძვა ხერხეულიძის. ერთი ცუდი ძნი აქვთ მხოლოდ ამ თოფებს, მშვიდობიან მომიტინგეებს, დემონსტრანტებსა და პოლიტიკურ მოწინააღმდეგებს სხოცავენ. ერთი სიტუ მგლის დემოკრატია და ცხვის დემოკრატია რადიკალურად განსხვავდება ერთმანეთისაგან. მოსკოვში მომავალ გაზეთ ლიტერატურნაია გაზეტაში ცნობილი ბელორუსი მწერალი ვასილ ბიკოვი ამბობს, ცოტა ხნის წინათ იყო ცნობილი გორკაში ჩატარდა კომუნისტური პარტიის თათბირი, ისინი ისევ იკრიბებიან და არმალავენ თავიანთ სურვილს აღადგინონ საბჭოთა კავშირი. რუსკოვიმ უკვე გამოაცხადა, რომ ეს ხელისუფლება შემოდგომაზე გადადგება, ისინი ემზადებიან სამწუხაროდ, ჩვენ არ შეგვიძლია რაიმე დაუპირისპიროთ, ანუ ჩვენი მორალი უღონოა მათი ამორალობის წინააღმდეგ ბრძოლაში. ხაზმოსა შემია, ჩვენ არ შეგვიძლია ვებრძოლოთ ტოტალიტარიზმის მისივე მეთოდები, დემოკრატია იმისნებას არ გვაძლევს, ეს უდავა, მაგრამ სხვა მეთოდები არადეკვატურია და გამარჯვებას ვერ მოიტანს. დიახ, ჩვენი მართლა მორალი უღონოა მათი ამორალობის წინააღმდეგ ბრძოლაში და იმ ხალხისათვის, ვისაც ხვალ პირველის ნახევრისათვის ან ზეგ დილისათვის უნდა სატანების მოსპობა და ეროვნული ხელისუფლების დაბრუნება, მაინცა და მაინც საენოგეშოს რეალობას ვერაფერს ამბობს. აქვე ვასილ ბიკოვი ასეთ სასტიკ სიმართლეს გვთავაზობს: კომუნიზმი კვდება, ბჭალები გახსნილია, ის აუცილებლად უნდა მოკვდეს და მოკვდება კიდევაც, ეს უდავოა და სწორედ ამიტომ ამისი თქმა საშინელება კომუნიზმი თვით ადამიანებია, მათი მოშხამული დაავადებული სული და გონება, და ეს ადამიანები აუცილებლად უნდა მოკვდნენ, ბჭალები დახურულია. კი, მაგრამ ვინ უნდა დახოცოს ისინი? ერი, რომელსაც ქრისტიანული ჯვარი და ეროვნული დროშა ოპრია ხელთ, ამას არც გააკეთებს და ვერც გააკეთებს. ცოდვიანი კაცის მოკვლაზე დიდი ცოდვა არ არსებობს. სხვა არა იყოს რა, ისინი ხომ მსხვერპლნი არიან სატანური ვნების ტოტალური გადმონთხევისა. ბიკოვიც გარკვევით არ ამბობს, მაგრამ მიგვანიშნებს კომბჭალებში კომუნიზმის ადამიანები დრომ დაბადა და ასევე დრომ უნდა დახოცოს. ხანდახან უცხოეთის ჰუმანური დახმარების ბას უცხოური ანეკდოტების მოყვება ხოლმე. ჰუმანური დახმარება მთლიანად შევარდნაძის მომხრეები უფრო სწორად მხარდამჭერები ითვისებენ, ხალხს კი ანეკდოტები გვრჩება. აი ერთი ასეთი ჰუმანური ანეკდოტი ბჭალებში: სკოლის მეგობრები ერთმანეთს შეხვდნენ და საუბარში თანაკლასელები მოიკითხეს, იცი, ჰანსი ლიტერატურის კრიტიკოსი გახდა, არ მიგეს მაგაზე კლასშივე, არ მაგის კლასშივე არ უყვარდა, მაგას კლასშივე არ უყვარდა ლიტერატურა. შევარდნაძემ თავი იმ ხალხის, იმ სახელმწიფოს მეთაურად დასვა, რომელიც სულს და რაც არ უნდა კურიოზულად შერდეს, ეს სიძულვილი ბუნებრივია, იგი აშკარად განიცდის წარსულის ნოსტალგიას, როცა გასუსული დარბაზი უსმენდა და კრინტის დაძრას ვერავინ ბედავდა, როცა მისი სიტო კანონა და ზეცით მოვლენი ბრძანებად აღიქმებოდა. დიახ, იგი და საერთოდ შევარდნაძეები, რაიკომის მდივნები, დირექტორები, აღმასკომების თავმჯდომარეები აშკარად განიცდიან წარსულის ნოსტალგიას, მაშინ ხომ ულმობელი პრინციპი მოქმედებდა: მე სხვას ვემორჩილები ყურმოჭრილი მონასავით, მე შენ მე დამემორჩილე ყურმოჭრილი მონასავით, შენ სხვა დაიმორჩილე ყურმოჭრილი მონასავით. ამ პრინციპის გავლენის ქვეშ გაიზარდნენ ისინი, ამ პრინციპით ადიოდნენ კარიერის კიბეებზე. ეს პრინციპი არეგულირებდა შევარდნაძეების ურთიერთობას ერთმანეთთან, რაიკომთან, ცეკასთან, მოსკოვთან. ეს პრინციპი მათი რელიგია. უზენაეს საბჭოს არჩევნების შემდეგ საქართველოში თავისუფლების მოპოვების იმედი დემოკრატიის წურვილი გაბატონდა. ეს კი ის ძალა, რომელმაც თბილი და ტკბილი ბუდეები მოუშალა კომუნისტურ თავადაზნაურობას და ამიტომ ზულთ მათ ისინი, ვინც ფანჯრები ჩაულეწა იმპერიის ადმინისტრაციულ პერსონალს, თბილი ოთახებიდან წამოყარა ისინი. მათ ყოველივე ზულდათ და ზულთ
საიუდისები, მრგვალი მაგიდები, ბუკოვსკები, ლანცბერგისები, ჩერნოვილები, გამსახურდიები, კოსტავები, ნავადორსკაია, ნუ ახლა სალაპარაკო არ არის, ეგონათ რომ ნავადორსკაია არ იყო უშიშროებასთან დაკავშირებული. სულდათი საქართველო, რომელსაც ეროვნული გმირმერა კოსტავას თაწვის დაზე ასაფლავებს და ეროვნულ გმირის ზვიად გამსახურდიას ბოროტების დემონსტრაციულ ტარებას არ იშლის, ასე რომ შევარდნაძის ქართველი ერისადმი, ქართველი ერის ნაციონალური სიამაყის გამოვლენისადმი სიძულვილი ბუნებრივია და არ უნდა გვიკვირდეს. საკვირველი ის იქნებოდა პირიქით, რომ იყოს ამ სიძულვილს ზოგჯერ თვითონ შევარდნაძე ვეღარ მალავს. 1994 წლის აგვისტოში სასტიკად დაარბიეს მიტინგი კინოსახლთან თავის ორშაბათის წირვაზე ჭალებში. ირონიით ასე უწოდებს ხალხი შევარდნაძის ტრადიციულ რადიო გამოსვლებს. შევარდნაძემ ამართლებდა რა მიტინგის დარბევას, თავი გათქვა. მიტინგზე გამოტანილი იყო ლოზუნგები და პორტრეტები, რომლებიც ნავთალინის სუნი ასდიოდაო. რას ასდიოდა ნავთალინის სუნი? ილია ჭავჭავაძის და ქაქუცას შოლოყაშვილის, მერაბ კოსტავასა და ზვიად გამსახურდიას პორტრეტებს. მიტინგზე ასეთი ლოზუნგები იყო: რუსებო წადის ცხვისი მიწიდანო, ჩვენ დავიბრუნებთ აფხაზეთსა და სამაშაბლოს, ჩვენ თავისუფალი დემოკრატიული საქართველოსათვის ვიბრძით. ამ ლოზუნგებს ასდიოდა ნავთალინის სუნი. დიახ, შევარდნაძემ თავისი გავითქვა მას ზულს თავისუფალი საქართველო. ცხადია, ვისაც ზულხარ, შენც გზულს. იგი და აქედან მოდის შევარდნაძისა და ქართველი ხალხის ურთიერთი ზულვილის და თუ ღრმად ჩაუკვირდებით, აქედან მოდის დიქტატორული აუცილებლობაც. ამის წინათ პოლიტოლოგი სერგეი კურგანიანი, ეგრეთ წოდებული გორბაჩოვის სემინარზე ბჭალებში მოწყობილ დისკუსიაზე ამბობდა: როცა ჩვენ ვამბობთ, რომ არ არსებობს რესურსები დიქტატურისათვის, ეს არაა სწორი, არის ერთი რესურსი, შიში. ეს ვარიანტი აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ. ჭალები დახურულია. დია ხალხს ეშინია შევარდნაძისა, ჯერ ერთი არც იცი ისეთი განწყობილების კაც, სად გადაჩეხავს ქვეყანა, სად ჩაუსაფრდება ეროვნულ ძალებს. მეორეს მხრივ კი შიში გიპყრობს, რომ ისევ ხდება ეროვნული თავისუფლებისადმი კომუნისტური დამოკიდებულების რეანიმაცია, ისე იდევნება თავისუფალი აზი და სიტყვა, ისევ ველიკორუსული ჭოგრიტით ლაგდება საგნები, ისევ დიქტატურის წეხის ქვეშ ექცევა ქვეყანა, ხალხი შიშს ნებდება. შევარდნაძესაც ეშინია იმ ხალხის, რომელსაც ზულს. ამიტომ ჯაჭვის პერანგივით იცავს მილიციას, კაგებეს, სასამართლოს, პროკურატურას, მოქალაქეთა კავშირს, საზოგადოება თბილისელს, წითელ ინტელიგენციას, ეროვნულ დემოკრატიულ პარტიას და სხვა მისთანათა. როგორც მოგეხსენებათ, ამ ბოლოს ერთი თვის მანძილზე შიმშილობას მიმართა საქართველოს კონსერვატული მონარქისტული პარტიის თავმჯდომარემ. მისი მთავარი მოთხოვნა იყო შევარდნაძის გადადგომა. ჯერ შევარდნაძის გვერდში ეჯდა და ის ფოტოსურათი მე თქვენ გააჩვენეთ, ეს გოგბაიძესთან და მასთან, გოშაძესთან, დოდო გოშაძესთან ერთად ეგრეთ წოდებულ იმელის შენობაში და შემდეგ აუჯანყდა და მე აღარ მოუნდა შევარდნაძე. ეს სასაცილოა, სატირალი რომ არ იყოს. ის თავის პარტიულ მეგობრებთან ერთად თავის ოფისში შიმშილობდა, შემდეგ კი ეგრეთ წოდებული პარლამენტის შენობის წინ გადაინაცვლა. ხომ ნახეთ რა აუზაური გამოიწვია დემოკრატიული ქვეყნის შეულებრივი მოვლენის სასწრაფოდ. შეიკრიბა შეშინებულ მოქალაქეთა კავშირი და ფრიად მრისხანე და ომახიანი სატელევიზიო განცხადებები გააკეთა: ჩვენ არ დაუშვებთ სისხლის ზღვას და ომსაო. კი მაგრამ ვინ ომობდა? ერთი კაცი შიმშილი გამოიწვია და ომს ეშინეს, შიშით პირი უშრებათ, დამნაშავის კომპლექსი არ აძინებთ, ამ პლასტელინის ლომებს. ასე ყალიბდებდა დიქტატურის მარწუხები, რომელიც გამორიცავს თავისუფლებასა და დემოკრატიის მთავარ და აუცილებელ კომპონენტს, სახელმწიფო ხალხს, ხალხის ნებას, სახელმწიფოში ხალხს და ხალხის ნებას. აი სწორედ ამიტომ შევარდნაძე, როგორც პოლიტიკური მოღვაწე, როგორც პოლიტიკოსი, უნდა დაღუპულიყო და დაიღუპა კიდეც. იგი თავისი ხალხის სიძულვილის კლდეებს შეასკდა და ჩაიძირა, მისი დროშა დაიფლითა, მისი დიპლომატიური სიცილი გაქრა. ის უკვე მიუწვა გვერდით თავის სულიერ წინაპრებს: ფილიპე მახარაძე, სერჯო გორჯონიკიძეს. პოლიტიკური ტერორი, რომელიც შევარდნაძემ გააჩაღა, მისი სული განადგურებით დასრულდა. ახლა იგი ცოცხლობს არა როგორც პოლიტიკოსი, არამედ როგორც რუსეთის მარიონეტი, როგორც დიქტატორი. დიქტატორებს კი ჩვენს დროში ლენინის, ჰიტლერის, მაო ძედუნის შარავანდედით აღარ მოსავენ.
Diah ფაქტია რომ შევარდნაძე სასტიკა დამარცხდა. Მან პოლიტიკურ არენაზე რუსული დანა იხმარა. დანის საშუალები დაამარცხა პოლიტიკური მოწინააღმდეგენი. Ასეთი მეთოდით კი იგი არათუ ზვიად გამსახურდია თვით კასიუს კლეისაც დასცემს ძირს. Ახლა შევარდნაძე სრული პოლიტიკური განადგურების შემდეგ აშკარად შეიმჩნევა ტენდენცია რომ ყველა ის დანაშაული რაც კი ბოლო წლების განმავლობაში წლების საქართველოში დატრიალდა ერთ კაცორეს შევარდნაძის დაბრალდეს ესენი პირსისხლიანი დიქტატორის გამსახურდიას დამხობელი გმირები სტაბილიზაციისათვის მებრძოლი შევარდნაძის კაცები დიდი პოლიტიკოსის ფშარებში გუშინდერი ლაქიები დღეს ხელებს ასავსავებენ ჩვენ რა ჩვენ უცოდელნი ვართ ყველაფერში შევარდნაძეა დამნაშავეა მშვიდობიან დემონსტრანტთა დახვრეტები პოლიტიკურ პატიმართა პერმანენტული წამებანი პოლიტიკურ პატიმართა ცემა მოკვლის ფაქტები სამაჩაბლოს გაყიდვა სამეგრელოში მოწყობილი სისხლიანი ექსპედიციები და ასე შემდეგ მხოლოდ და მხოლოდ შევარდნაძის პირთამდე ცოდებით სავსე სულზე დევსო არა არა ასე არა ბატონებო თქვენ ვინც ვირთხებივით გადმოცვიდით ეროვნული მოძრაობის გემიდან ვინც რუსულ ტანკებს გზა გადაულოცეთ მთავრობის სასახლის სტუმრით ასაღებად ვინც კიტოვან სიგვა იოსელიანის გვერდით ჩამოსხედით სამხედრო საბჭოში ვინც შევარდნაძის შარავანდედის ქვეშ ჰპოვეთ ადგილი სახელმწიფო საბჭოში და მასთან ერთად გაითამაშეთ არჩევნების ფარსი ყველა პასუხსაგებთ ამ ცოდვა ბრალისათვის საქართველოს დაშლისათვის უწვერული ბიჭების უაზრო ჩახოცვისათვის ერთი წამითაც არ ვიფიქროთ რომ ამ საშინებლებას ვინმე შეგარჩენ შევარდნაძესთან ერთად ყველა მისი ყურმოჭილი მონააგებს პასუხს სხვათაშორის ეს კარგად იცის წითელმა შემოქმედებითმა ინტელიგენციამ იცის რომ შევარდნაძის ფარი რუსეთია მისი ფარი კი შევარდნაძე დაეხუტებიან თავისი სწორუპოვარ ბელაც მის დასაცავად კივიან მის ზეკაცობაში არწმუნებენ ერთმანეს და თავს იგულიანებენ ცდილობენ ცოტა ხანს კიდევ გაუხანგრძლივონ სიცოცხლე მიც ჭალებში დიდი პოლიტიკოსის ჭალები დახურულია შესახებ. ერთ დღე ადგილას შეგახსენებთ დიმიტრი ყიფიანის მიერ მეუღლისადმი მიწერილი წერილიდან ჭალები გახსნილია. პატიოსანის სახელის მეც სხვას ვერაფერს დაუტოვებ ჩემ შვილებს და სანამ ეს ჩემს ხელშია ამ სახელს არ გავცვლი ჯამაგირში ჯილდოებში ორდენებში ბჭალები დახურულია რამდენსაცადენ მოსკოვიდან და სხვა მასონური ცენტრებიდან შემოგზავნილი მხსნელები ბჭალებში მაგრამ სამოქალაქო ომი მაინც ვერ გააჩაღეს საქართველოში ბოლოს მეტი გზა რომ აღარ ჰქონდათ მთლად გაშიშულდნენ და რუსეთის სამხედრო აგრესიას დაარქვეს სამოქალაქო ომი შევარდნაძემ თავისი სისლიანი ტახტის გადარჩენისათვის მოიწვია რუსები და კიდევ ერთი სამარცხინო ფურცელი ჩაწერა თავის ბიოგრაფიაში ასე რომ სამოქალაქო ომი საქართველოში არ ყოფილა და ვერც იქნებოდა რადგან სამოქალაქო დაპირისპირება არ არსებობს აქ სხვა დაპირისპირება ცალკე დგას დიმიტრი ყიფიანის ერი რომელიცაც უმთავრესი პატიოსანი სახელი დაუტოვოს შვილებს და ცალკე დგანან ეროვნული სხეულის მოწყვეტილი შევარდნაძის ფუთი ლოკიები წითელი ინტელიგენცია წითელი სამოდელოება წითელი პარტიები რომელთაცაც მთავარი ჯამაგირი ჯილდოები და ორდენებია სწორედ ეს ჯილდოები ან ორდენებიან ჯამაგირიანი ხალხი მართავს ჭალებში დღეს ქვეყანას და რუსული ჯარი რუსული ტანკებით უპირისპირდება თავის სამშობლოს როდემდე იქნება ეს დაპირისპირება მოკლე დისტანცია სატანამ მოიგო იგი ისევ აქტიურად დახრის დაბოღმილ და ბნელ თავებზე გრძელ დისტანციას კი ყოველთვის სიკეთე აგებდა და ეს კანონზომიერება არც ახლა დაირღვევა ბოროტსაც ძლია კეთილმან არსება მისი გზელია მამუკა წიკლაური აი ასეთია საქართველოს ისტორია ამას ვერავინ ვერსად ვერ გაექცევა ამდენ ხალხს ამდენ აზრს ვერავინ ვერ ჩაკლავს ამდენ გამონათქვამებს ამდენ წერილებს საპროტესტო განცხადებებს ვერავინ ვერაულის გვერდს სიმართლე თავის ადგილს დაიმკვიდრებს ყველგან და ყოველთვის იმიტომ რომ უფალი თავად ბრძანებს რომ სიმართლეშია ჩვენი ცხოვრების თავი არსი აქედან გამომდინარე გადავდივართ კიდევ სხვა ძალიან საინტერესო დოკუმენტისე რომელიც ამ თავრობასთან შერიგება ბჭალებში არა საკვირველია თავრობასთან შერიგება შეუძლებელია
თავისუფალი საქართველოს გაზეთი. 22 მაისს შურღაია 42-ის საქმის სასამართლოზე ადვოკატო ნავრუზაშვილმა წაიკითხა სოფელ კახათის 7-ამდე ცხოვრების წერილი, სადაც განსაცდელი 42-ია დახასიათებული როგორც სამაშობლოსა და აფხაზეთში მებრძოლი მოსახლეობის ბანდებისაგან დამცველი მშრომელი კაცი. მოსამართლემ გამოაქვეყნა განსაცდელ შურღაიას, დედოფლის ქალბატონ აგრაფინა კუკავა შენგელიას 1995 წლის 9 მაისით დათარიღებული წერილობითი შენება წინასწარ ძიებაში მის მიერ მისცემულ შენებასთან ერთად ირკვევა, რომ შურღაია დააკავებული მოწმის სახლში ჩხრეკა მოხდა მისი დაკავებიდან 1 საათის შემდეგ. დაკავების ჩხრეკამდე დროის შუალედში დასახლის საწოლი გაუსწორებია და იქ არავითარი იარაღი არ იყო, ხოლო ჩხრეკისას მის შემდეგ რაც იგი თანამოწმების დასაძახებლად გააგზავნეს, სანამ 80 წლის მოხუცი უკან დაბრუნდა ბალიშის ქვეშ, საიდანაც გაჩნდა სოლში სათუთად გახვეული იარაღი, პისტოლეტი და ხელყუმბარა. ჭალები. როდესაც ჯარი გაიქცა, მოსახლეობის გამოყვანა აფხაზეთიდან დაიწყო პოლიციამ პრეზიდენტ გამსახურდიას დავალებით. განაცხადა მოწმე თორნიკე ქირიამ, ზუგდიდის პოლიციის უფროსი 1993 წლის 7 ნოემბრამდე. იგი ბოლომდე იმყოფებოდა უჩამჩირეში და მოუთხო სასამართლოს, როგორ მიატოვათ დაუცველი მოსახლეობა გაქცეულმა ჯარმა და რა ქაოსი სუფევდა ფრონტზე. ხალხის გამოყვანა პრეზიდენტმა დაავალა პოლიციას, ჩვენ გამოგვიყეს 18 მანქანა და გრაფიკით მუშაობდით. მისი თქმით, მდინარე ერგუზე მდგარად გორის ბატალიონი და უჩამჩირის პოლიცია არატარებდა იარაღიანებს, მათ სთავაზობდნენ დაეცვათ მოსახლეობა ან ჩაებარებინათ იარაღი, ხოლო ტოლვილებს არავინ უქმნიდა დაბრკოლებას. ტელევიზია ჩალებში სისულელეს აცხადებდა. აღნიშნა მოწმემ, მეს ვუთხარი ოჩამჩირის გამგებელს გუჩიას, რომ ეს სიცრუე კუთხეების ერთმანეთთან დასაპირისპირებლად და თბილისში შეატყო დასაპირისპირებლადაა და თბილისში შეატყობინე დამპირა და არ გააკეთა. ჭალები დახურლია. მოწმემ განაცხადა, რომ კარგად ისნობს 22-ის, რომელიც პირველივე დღიდანვე თავისი რაზმით იბრძოდა აფხაზეთში, ეხმარებოდა პოლიციას წესრიგის დაპყარებაში. ქირიას თქმით, იგი პრეზიდენტ გამსახურდიას დავალებით მონაწილეობდა ფაცაციასთან მოლაპარაკებებში, რომელზეც ითქვა, რომ თუ შევიდოდა არა ჯარი ან მხედრიონი, არამედ პოლიცია, მაშინ მას კანონიერი ხელისუფლების შეიარაღებული ძალები წინააღმდეგობას არ გაუწევდა. შედგა მოლაპარაკება ხობში, ფოთში, ზუგდიდში პოლიციის შეყვანის თაობაზე, მაგრამ პირობა დაირღვა. ფოთში და სენაკში შევიდა ჯარი, ზუგდიდში მხედრიონი, თეთრი არწივი, მოხდა დანაშაულებანი, რომელიც ხალხში კვლავ უკრეაქცია გამოიწვია. კითხვაზე, უნახავს თუ არა მოწმეს 1993 წლის ოქტომბერში ჩეჩენი ბოევიკები, მან უარყოფითი პასუხი გასცა. ხოლო კითხვაზე, რა იცის სოხუმიდან ზუგდიდში ლტოლვილების გადმოსვლის შესახებ, მან უპასუხა, რომ ასეთ კითხვას დასვას მხოლოდ ის, ვინც იმ მხარის გეოგრაფია არ იცის. როდესაც გულრიფშის მხარე გადაკეტილი იყო, კოდორის ხეობა კიღია, მას 27 სექტემბრიდან ერთი კვირის განმავლობაში ინარჩუნებდა ლოთიქობალიასა და ჭუმბურიძის ხალხი. ამ პერიოდში ლტოლვილების სოხუმიდან ზუგდიდში გადმოდიოდნენ. შემდეგ კი ცხადია ვერა. შურღაიას შესახებ მოწმემ და განაცხადა, რომ მის დანაშაულებათა შესახებ მხოლოდ როგორც პოლიციის უფროს არავითარი მონაცემები არ აქვს. მიზანი იყო ერთად ბრძოლა. ბჭყალები. იმავე სხდომაზე ჩვენებით გამოვიდა მოწმე დავით გულუა, აფხაზეთის შინაგან საქმეთა მინისტრი, სამშობლოს საქართველოს შინაგან საქმეთა სატრანსპორტო მთავარი სამართლოს უფროსი, რომელიც განსაცდელ 22-ის შეხვდა 1993 წლის ნოემბერში გია გულუასთან ერთად. იარაღის ჩაბარების საკითხზე გამართული მოლაპარაკების დროს მისი თქმით, 22-ის უნდა ენახა თავისი რაზმის წევრები და მოლაპარაკებოდა. ამის თაობაზე ამ შეხვედრის დროს გია გულუას უთქავს: ხვალზე აფხაზეთში უნდა დავბრუნდეთ და ერთად ვიომოთ. შენ იქ ნაომარი ხარ და იცი სიტუაცია. მოწმემ დაადასტურა, რომ გულუამ მისცა 22-ის ხელშეუხებლობისა და თავისუფალი გადაადგილების სიტყვიერი უფლება. იარაღის ტარების საბუთის შესახებ კი არაფერი იცის. აფხაზეთის ომთან დაკავშირებულ საკითხზე მან განაცხადა: 20 სექტემბერს გამოვედი სვანეთის გზით, დალის ხეობით, რადგან გულრიფში აფხაზეთს ეკავათ. იყო პატარა გასასვლელი მონაკვეთი რკინიგზით ზვაზე და ხალხი იქიდან გადიოდა. ჯარის გამოვიდა 26-ში საღამოს. ჭუმბურიძე, კიტოვანი, დათუაშვილი გამოვიდნენ საბედიო ჯვარი ხაიში, მესტია, ლენტეხის გზით. ისინი სად იბრძოდნენ, არ ვიცი. ნოემბრის შუა რიცხვებში ზუგდიდში იყო ყველაზე მეტი ლტოლვილი, 70,000-ამდე, ძირითადად გალის მოსახლეობა.
გადმოსვლისას ენგურზე იდგა არასამთავრობო ჯარ და ამოწმებდა ხელბარს იარაღს არ ატარებდნენ სოხუმის დაცემის შემდეგ იყო ერთიანი ფრონტის შექმნის და პრეზიდენტის მომხრეები თანახმა იყვნენ მანამდეც იყო მოლაპარაკებები რომლის დროსაც სამჯერ შეხვდი ქობალიას ესწრებოდა პოთარ ფაციცია ქირია ვინმე ჭანტურია ჭანტურია ზუგდიდის პროკურორი რედაქტორის ისა დათუაშვილი უზენაეს საბჭოს დეპუტატები 10-15 კაცი მიზანი იყო ერთი ბრძოლა ტვირთების გატარება ის მხარე აფხაზეთის ომს თვლიდა არასწორად საუბრობდით საერთოდ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის საკითხების ირგვლივ იყო პოლემიკა მაგრამ რაღაცაში შეთანხმებებიც კითხვაზე იცი თუ არა რაიმე არძინბაცა მოლაპარაკების შესახებ მოწმე გულამ და გულუამ უპასუხა რომ გოგა ხაინდავამ გააგზავნა ლუთი ქობალია მაგრამ თვითონ იქ არ ყოფილა და შედეგიც არის სოთოზორიამ მოწმის ჩვენების შემდეგ მისა განმარტება და განაცხადა თქვენ შეწყალება ახსენეთ მე შესაწყალებელი არაფერი მაქვს იქ საუბარი იყო შერიგებაზე და აფხაზეთში ბრძოლაზე თორემ მე მოსანანიებელი არაფერი მაქვს და ამ თავრობასთან შერიგებაც შეუძლებელია ოჩამჩირის გზა გადაკეტეს აფხაზებმა ბრჭყალებში 30 მაისს ხტომაზე დაიკითხა ფაციციას დაცვის ყოფილი უფროსი ამჟამად ზუგდიდში შინაგანი ჯარის უფროსი ოთარ ბულია რომელმაც მოახსენა სასამართლოს რომ ოთოზორიასთან ერთად მონაწილეობდა აფხაზეთში მიმდინარე ბრძოლებში კერძოდ ტამიშის ოპერაციაში სადაც მათთან ერთად იყო შურღაიაც რომელიც მოუწოდებდა ხალხს ერთად ებრძოლათ მტრის წინააღმდეგ მოწმე ბულიას თქმით მას ტამიში 10 დღით ჰყავდა წაყვანილი ფაციციაც სადაც მათ ნახეს ოთხოზორია რაც შეეხება ენგურზე მოწყობილ პიკეტებს აქ მართლაც უნახავს ოჩამჩირის ბატალიონის 10-კაციანი ჯგუფი რომელიც ართმევდა იარაღს გამოქცეულებს რათა ბატალიონში დაებრუნებინათ მათ მოუთხრეს სასამართლოს რომ ტამიშის ოპერაციის დროს როდესაც ძალიან გაუჭირდათ იგი ოთხოზორიასთან შეთანხმებით მივიდა ცაგერთან გამაგრებულ ჯაბა იოსელიანთან და დახმარებას სთხოვა მან 40 კაცი მომცა წვია წამალის ერთად წამოვიედით შეუტია და გაერთიანებული ძალით გავათავისუფლეთ პოზიცია იგი იყო გაერთიანების მომხრე ბულიამ დაადასტურა რომ მას თავისი თვალით უნახავს კოტალბიცი ადამიანს რა ერქვა კლ ადამიანს მიერ ხელმოწერილი საბუთი რომელიც ოთხოზორიას იარაღის დარების უფლებას აძლევდა მასზე აღნიშნული იყო იარაღის ნომერი და საბუთი ისეთივე იყო როგორც თავად მოწმის ამ დროს მასთან ერთად იყო რეზო გაბუნიას და ბულიას მიულოცია კიდეც ოთხოზორიასაც ნებართვის მიღება მან აღწერა ზუგდიდში სამთავრობო ჯარების შესვლის შემდეგ შექმნილი ვითარება ბრჭყალებში ჩასული მთელი ზუგდიდი გადამალული იყო ქალაქში ვერ დავდიოდით ორჯერ მან ანაში წვია მესროლეს ქუჩაში ვერ გავდიოდი მხედიონი და გია გულუას ხალხი ნიღბები დადიოდა მანქანებს ართმევდა იყო მკვლელობა ბრჭყალები დახურული მოწმ განაცხადა რომ მონაწილეობას იღებდა აფხაზეთთან ტოლვილების მოსახლეობის ორგანიზებულ გამოყვანაში ზუგდიდში მინიმუმ 80,000 ტოლვილი იყო ოჩამჩირის გზა გადაკეტეს აფხაზებმა და ტოლვილები იძულებული გახდნენ სვანეთიდან გადმოსულიყვნენ მე არ მინახავს რომ მათთვის ვინმეს ბარიერი მოეწოს ჯერჯერობით გზას ვერ ავცდებოდით დაკითხულ იქნა მოწმე კრისტან წითელაშვილი ბატალიონ ავაზას მეთაური რომელიც 1933 წლის ივლისში სოხუმზე შეტევის დროს ოთხოზორიასთან ერთად თვენახევრის განმავლობაში იბრძოდა ტამიშის პოზიციაზე მან მოახსენა სასამართლოს რომ ტამიშის ბრძოლის შემდეგ მისი ბატალიონი თითქმის განადგურდა იგი ჩამოვიდა თბილისში და მხოლოდ 16 სექტემბრის შემდეგ 120-კაციანი ჯგუფით გადაესროლილი იქნა სოხუმის ახალ რაიონში შემდეგ კი სვანეთით გადმოვიდა ქუთაისში კითხვაზე რატომ არ გამოვიდა სოხუმიდან ოჩამჩირის გზით მან განაცხადა სოხუმიდან გზა აფხაზებს ჰქონდათ გადაკეტილი და როგორ გამოვიდოდათ კინდგი და ბაბუშერა მთლიანად აფხაზების ხელში იყო ტოლილებიც ვერ გამოდიდნენ სოხუმიდან სამეგრელოში ოჩამჩირის გავლით იმ ჯოჯოხეთის გზას ტოლილები ვერ ერაცებდნენ რატომ ავრცელებდა სიგუაკიტოვანი შევარდნაძე და საქართველოს ტელევიზია ყბადაღებული იყო ის დღეები კი არა კარგა ხანი და მე მგონი დღესაც ავითარებენ ამაზრს ეგრეთ წოდებული ტელეჟურნალისტები რომ თითქოს ზიად გამსახურდიეს და მან და მისმა მომხრეებმა დალისხეობით გადაუკეტეს აფხაზეთის დევნილებს გზა სამეგრელოზე სამეგრელოთი რომ შემოსულიყვნენ და ამით გაურთულეს მათ მდგომარეობა რის შედეგადაც თითქოს ისინი კიდე ნუ ესეც მოხდა დაიღუპნენ კიდეს ბავშვების დაიღუპნენ მოხუცების დაიღუპნენ ბევრმა ვერ გაუძლო ყოველივე ამას
და მე ეს იმიტომ გავიმეორე და კიდევ შევახსენე ჩვენს მტრებს და იმ ცრუმოწმეებს და იმ ცრუ ინფორმაციის გამავრცელებელ ეგრეთ წოდებულ ჟურნალისტებს, რომ არ გაუვათ ეს ყველაფერი, ვინაიდან მე ვკითხულობ ახლა სასამართლოზე დაფიქსირებულ ჩვენებებს და არა ჩემს მიერ ჩანაწერი გაკეთებულ ჩანაწერებს. სოხუმიდან გზა აფხაზებს ჰქონდათ გადაკეტილი და როგორ გადმოვიდნენ კიდი ბაბუშერა მთლიანად აფხაზების ხელში იყო, ტოლილები ვერ გადმოვიდნენ სოხუმიდან სამეგრელოში ორჩემში რის გავლით, იმ ჯოჯოხეთის გზასულ ტოლილები ვერ აცდებოდნენ. მოწმემ განაცხადა, რომ ასევე სოხუმში ორჩემში რის მხრიდან ვერ გადმოვიდოდნენ დამხმარე ძალები, ვინაიდან მოწინააღმდეგე ძალზე ორგანიზებულად და პროფესიულად მოქმედებდა. სოხუმი დაცემამდე უკვე ალყაში მოექცა და დესანტის გადმოსვლიდან ორი თვის შემდეგ ქალაქში აღარ შემოსულა საბრძოლო მომარაგება. დესანტი იყო რუსების. ადვოკატების დაგვიანებულ კითხვებზე მოწმემ აღელვებით უპასუხა: მაინც და მაინც ჩემგან ჭალები გახსნილა, მაინც და მაინც ჩემგან გინდათ გაიგოთ როგორ დაიკარგა აფხაზეთი, კინტღი ორჯერ აიღეს და ორჯერვე უკან გამოიყვანეს ხალხი, მივიღებდით ბრძანებას, გადადით შეტევაზეო, გადავდიოდით, ვერა გვეტყოდენ უკან გამოდითო. მისი თქმით ივლისის შეთანხმების თანახმად აფხაზებს დარჩათ ყველა მომგებიანი სტრატეგიული პოზიცია, ქართული მხარე კი განიარაღებული აღმოჩნდა. ეს იყო ეშმაკური ტაქტიკა, რომელმაც ძალის ფაქტორთან ერთად განაპირობა დამარცხებას. ადვოკატ გოგსაძის კითხვაზე კი მაგამ ხალხი რომ დააბრუნეს სოხუმში, წითელაშვილმა უპასუხა: მე პოლიტიკოსი არა ვარ და ვერაფერს ვიტყვიო, ქართველი ხომ არ ხარ, შენი ქართველი ხომ ხარ და შენი აზი უნდა გაგაჩნდეს, წამოიძახა შურღაიამ. ტრისტანის აქ გინდა მოგისვან, გააჩერა იგი 82-ა. წითელაშვილმა განაცხადა, რომ სოხუმში მისი ყოფნის დროს ზურში სროლის პრეზიდენტის მომხრეთა მხრიდან ადგილი არ ჰქონია. დესანტის გადმოსვლისას კი ლოთი ქობალია მთელი ზურგის დაჯგუფება შემოსული იყო და თავდაცვის სამინისტრომ და ქობალიამ ერთობლივი ოპერაცია დაგეგმეს. 82-ამ გაახსენა მოწმე ცაგერას ეპიზოდი, როდესაც მათ შეატყობინეს, რომ ქობალია ზურში და დარტყმას. წითელაშვილმა განაცხადა, რომ ამ ინფორმაციის მიღების შემდეგ 82-ს უთხრობს: ჭალებში, თუ ეს მოხდა, მე პირველად დავუდგები წინააღმდეგო, შემდეგ კი ისინი ერთად შეხვედრიან ქობალიას. შესაძლოა ისიც კი იყო გათვალისწინებული, რომ მე მომეხსნა ბატალიონი ტამიჟის პოზიციებიდან, განაცხადა ტრისტან წითელაშვილმა. იმავე დღეს დაიკითხა კიდევ ორი მოწმე: მერაბ გოროზია, ოჩამჩირის მეორე საარმიო კორპუსის 24 ბრიგადის შტაბის უფროსი და ელგუჯა თოხაძე, ამავე ბრიგადის მეთაური, რომელთა ჩვენებები ძირითადად თავსდებოდა საბრალდებო დასვის ყალიბში, სამეგრელო იძარცში იძარცვებოდა საბრძოლო მასალებიო დატვირთული ეშელონები, იარაღს ართმევენ აფხაზით და მომავალ მებრძოლებს, ტოლვილებს ენგურზე აფერხებდნენ და ასე შემდეგ. თუმცა ვერც ერთმა ვერ განაცხადა, რომ თავად იყო ამგვარი ფაქტის უშუალო მოწმე. ამის შესახებ მათ სხვების გასმენიან. აღსანიშნავია ისიც, რომ არც ერთი არ იცნობდა განსასჯელებს, არ ჰქონდათ მათთან შეხება და წინასწარ ძიებაში არ დაკითხულან. მათი საქმის გამო, როგორც თოხაძემ განაცხადა, ისინი იკითხებოდნენ ეგრეთ წოდებული ახლა აფხაზეთის საქმის თაობაზე. როდესაც ოჩამჩირიდან ზუგდიდში შეფერხების გარეშე გადმოსულ 24 ბრიგადას მის ძირძალი საბრძოლო ტექნიკის დისლოკაციის ადგილად განუსაზღვრეს ანაკლია, გოროზიას თქმით მათთან მისვლას ნუგზარ მოლოდინაშვილი, კოტე ფირცხალავა, მისულა ნუგზარ მოლოდინაშვილი და კოტე ფირცხალავა, რომლებმაც შესთავაზეს: ან ჩვენ მხარეს იბრძოლეთ უკანონო ხელისუფლების წინააღმდეგ, ან იარაღი ჩაგვაბარეთო. ამ ჩვენებამ დარბაში მითმომოთვა გამოიწვია, საზოგადოებამ ჩათვალა, რომ ახახან დაპატიმებული ნუგზარ მოლოდინაშვილის მიმართ უკვე ერთი კონკრეტული ბრალდება მომზადდა. გოროზიას თქმით, ქობალიას შენაერთის კოდორის ხაზის დატოვების შემდეგ მარშით გაულია ოჩამჩირე და ამით პანიკა გამოუწვევია მარშით ჭალებში, მარშით კი არა, ბრძოლით გამოვედითო. იყვირა 82-ამ, ნიშანდობლივია, რომ გოროზიას მტკიცებას ეწინააღმდეგა თავად თოხაძის ჩვენება, რომელმაც განაცხადა, რომ უკან დახევის დროს ყურაშვილი, გუჯარ ყურაშვილი ტრასით, ხოლო ქობალია ზღვის სანაპიროთი, სადაც იგი გადაეფარა რუსების ბრიგადას და აყალ-მაყალი მოუვიდა ჭალებში, მანვე თქვა, რომ უკან დახევის დროს დაიჭრა ყურაშვილი და როგორც მას უთხეს, იგი გამოუყვანიათ ქობალიას მანქანით. ეს სამხედრო საკითხებია და ნაკლებ გაინტერესებს ჭალები, შეაწყვეტინა პროკურორმა.
მე ამით შევწყვეტ ამაზეს ამის საკითხას, იმიტომ რომ საკმაოდ რცელია მასალა და ამას ჭირდება კარგი გაანალიზება. ეს კიდევ შემდეგში გრძელდება, მე ნამდვილად არ დავღრილა, მაგრამ შეიძლება, შესაძლებელია წავიკითოთ, მაგრამ არ ვიცი მე აქ უკვე. Ну, а ის გვერდი ჩავათავო და ამას შემდეგ წაგიკითხავთ. 82-ა ბრალს დებს. პოლიტმატიმარი გოჩა 82-ის ჩვენება 1995 წლის 2 ივნისი უზენაესი სასამართლო თბილისი ქვეყნება შემოკლებით. ჩემ და მიწაყენებულ ბრალდებაში თავს დამნაშავეთ არცო პირველსაც აცხადებ, რომ შეარაღებული ფორმირება იყო კანონიერი ხელისუფლებისა და პრეზიდენტის მიერ კანონიერად შექმნილი გვარდია და მე მხედრული ერთგულების ფიცი მქონდა მიცემული. ახლა მინდა დავიწყო იქიდან, როდის და როგორ მოვედი ეროვნულ მოძრაობაში და აქ ეს მოხდა 1988 წლის 15 ივნისს აფხაზეთის მოვლენების დროს, როდესაც ორდღიანს უწოდებენ სინამდვილეში აქ 10 დღე გრძელდებოდა. იმ თავით რუსის დაგეგმილი იყო ეს ოპერაცია, მაგრამ შეაჩერეს, რადგან აფხაზები ჯერ კარგად არ იყვნენ მზად ამ დროს. დაიწეს ახალი პროვოკაცია სამაშობლოში. აქაც არ დაიცვა ქართველმა ნელები მაშინდელმა ხელისუფლებამ, ამიტომ საჭირო იყო არჩევნები და ჩატარდა კიდეც. მე მონაწილეობა არ მიმიღე, რადგან მაშინ არავისი მჯეროდა, მაგრამ ვინც გაიმარჯა 87%-ით და ვნახე, რომ ხალხი კმაყოფილი იყო, მეც დავდექი ჩემი ხალხის გვერდით. მე საერთოდ მთავრობა არ ამყავს, მე ვცნობ ამ მთავრობას 14 წლის ბავშვები, მე ვერ ვცნობ ამ მთავრობას 14 წლის ბავშვები, რომ გააოპატიურა და ხალხი დახოცა. უბრუნდები სამაშობლო სამებს, იქაც იარაღი არ ქონდა, სასწავლო ავტომატები ვიშოვეთ და შევადუღაბეთ. შემდეგ ზოგჯერ მაგამ ზოგჯერ ხელში იხლიჩებოდა, იქ კი ბავშვებს კლავდნენ, წვავდნენ. ჩვენ კი ვიბრძოდით და დღეების ამბავი იყო, რომ თბილისში ეგრეთ წოდებულმა ოპოზიციამ დაიწყო კანონიერების საწინააღმდეგო მიტინგები. 2 სექტემბერს მოხდა პროვოკაცია. ვინა ლანჩავა? რატომ დაარბია ის მიტინგი? თუ დაარბია საერთოდ, რატომ არ ასამართლებენ ღორისა და კრედიტების ქურდები პარლამენტში, რომ შედან და მე ჩემს სოფელში რატომ არ ვარ? პრეზიდენტის მერსედესი ყავს, პრეზიდენტს მერსედესი ყავსო. მაშინ ვაჟა ადამიან სამაშობლო მიატოვა და ბეტერი კოსტავას ეზოში დადგა. დაიწყო გადატრიალება და მე ჩავედი კანონიერი ხელისუფლების დასაცავად. ბევრის მის ხარჯზე მოვიდა ხელისუფლებაში და მტრის მხარეს გადავიდა. ჩვენ გვყავდა პატრიოტი მორწმუნე პრეზიდენტი, იგი წავიდა რათა სისხლის ზღვა აეცილებინა. მე ნაწყენის კი ვიყავი მასზე, რატომ მიატოვა მეთქი? წავედი სოფელში, ვიყავი მძღოლი, ხან კიდევ მიწაზე მუშაობდი. გავიგე, ჩამოვიდნენ ზუგდიდში შურღაი, ქობალია, რუსული ქართული ხუნტის წინააღმდეგ და უმორჩილებლობა გაგრძელდა. მიტინგებზე გავიგე, რომ უნდა გვებრძოლა პოლიტიკური ხელახალი რეფერენდუმის გზით აღდგენილიყო კანონიერება. ზუგდიდში მიტინგებზე იკრიბებოდა 100,000-ზე მეტი კაცი. ხუნტა შეშინდა, რომ ხვალ ქუთაისში მეტი შეიკრიბებოდა, ამიტომ სასწრაფოდ გაათავისუფლეს ჯაბას ხალხი და თვითკრიმინალებისათვის საძულველი ხალხი. სამეგრელოს დაუმორჩილებლობის ჩახშობისათვის ყველაფრის ნება მისცეს. ამ ოპერაციას ყარყარაშვილი ხელმძღვანელობა. ერთხელ ზუგდიდში მიტინგზე კაცი მოვიდა და თქვა: ჭალებში გახსნილია, კოპიტნარში ჯარი დგას, დამიჭირეს და მითხეს: შენ ქართველი არ ხარ, მეგრელი ხარ, წადი და გადაეცი ქალები დაბანონ. თბილისელი სიძეები მოვდივართო, ჭალები დახურულია. ამ შემოსვლაში ყარყარაშვილის გარდა მონაწილეობდა ტყიბულის ბატალიონი ბაჩუკი გიორგაძის ხელმძღვანელობით, ხაშურის ბატალიონი გოჩა რიჟას მეთაურობით და ვინმე გოგია პულიმიოჩიკი. ავიღეთ ვისაც რა ქონდა, მე ჩემი ორლულიანი თოფი და წავედი ცხენისწყალზე, მაგრამ მალე ცაიში დავიხიეთ, რადგან კრიმინალები კბილებამდე იყვნენ შეიარაღებულები. პირველი კვირის განმავლობაში განსაკუთრებული სისასტიკით იქცეოდნენ. მე ვარ მოწმე, რომ 27 წლის პოლკოვნიკმა ყარყარაშვილმა 78 წლის მოხუც ქალს, მამაჩემის მამიდას, პანღური ამოკრა და აგინა. ღამის 12 საათიდან კომენდანტის საათი გამოაცხადეს, ისე რომ ეს არავინ ისუდა და იმ ღამეს 7 კაცი მოკლეს, მათ შორის საქორწილო მოგზაურობიდან ახლა დაბრუნებული ცოლქმარი, 4 სვანი, მეგრულ სვანური კონფლიქტის პროვოცირების მიზნით, ტაქსის მძღოლი,
ავტოფარეში ერთკვირაში 38 კაცი მოკლეს. მათ შორის დედის თვალწინ იქნა მოკლული 28 წლის არქიტექტორი გოჩა ჯიქია. დედა ეხვეწებოდა მკვლელს, ხარკოვში ცხოვრობს, სტუმარია, ზვიადისტი არ არისო, მაგრამ თვალწინ მოუკლეს დედის ერთა ვაჟი, მისი მკვლელი, ტყიბულის ბატალიონის წევრი, დღეს გორგასის ორდენზეა წარდგენილი, 40 დღეში 89 კაცი მოკლეს. 41 დღეს ქობალიას, ჯემალ ქობალიასა და გია უჩავას მეთაურობით შეიკრიბა ხალხი, ეგენი რომ აცხადებდნენ თბილისის ტელევიზიით, ავიღეთ როცხო, ავიღეთ ხობი და ასე შემდეგ. ჩვენ ვაცხადებდით, გავათავისუფლეთ ზუგდიდი, სენაკი, საქართველოს სხვადასხვა რაიონებიდან ხალხი ჩამოვიდა, მხედრიოს ავტომატებს ვართმევდით, იარაღი სულ მაგადგან ვიშოვეთ, წამალზე იცვლებოდა. ეგენი რომ მხდალები არიან, იციან მარტო ბიჭო, ჩემი დედა მაპატიეთ, მე კითხულობ იმასაც წერია. ჩვენ თბილისელები ბჭალები დახურულია, ჩვენ სამეგრელოს კუთხის ხალხი კი პროვინციული ფაშიზმის წარმომადგენლები ვიყავით. 22 ივნისს ბავშვები წავიყვანეთ თიანეთში, დასასვენებლად იმღამეს იქ დავრჩი, მეორე დღეს თბილისში შევჩერდი 24 ივნის დილით, რომ გავიგე რა ხდება ტელევიზიასთან. მივედი ტელევიზიის წინ, ნახე ვალტერის შენობის წინ ელაპარაკებოდა, ვლაპარაკობდით, როცა სანაპიროს მხრიდან სულ ატდა და შენობაში შევედით, ეს ნამდვილი პროვოკაცია იყო. დამიჭირეს და დაიწყო ჩემი წამება. ჯერ იქვე მცემეს, ისე რომ გრძნობა დავკარგე, თვითონ ეკნი 4 ადგილას ჰქონდა გატეხილი. შემდეგ წამათეს იმალში, შესასვლელთან ელდარ შენგელაია მოვიდა და შემაფურთა. ჯაბას კაბინეტში კიდევ მირტეს ავტომატები გუნკერში. მხედრიოც ასე აფხაზეთში, რომ ევაშკაცა ჯობდა, ჯაბა არ ევაშკაცა ჯობდა, ჯაბა არ მოვიდა და წამიყვანეს ზეიკიძესთან. გზაში ისე მირტეს, რომ ეგონათ მოუკვდი, მტკვარში გადავაგდოთო. საკაში რომ შემაგდეს, იატაკი სულ სისხლით იყო მორწყული. ვისაც არ ეზარებოდა, შემოდიოდა და ქცემდა, გვაგინებდა, გვაფურთხებდა. დაკითხვაზე მირტავდნენ 2 მეტრიანი ჯალათი, ნიკოლაი დერიუგინი, ზეიკიძე და ივანოვი. იარაღი დერიუგინი, ეს ის არის რა ქვია, კალათბურთელი, ზეიკიძე და ივანოვი, ეს ბორია ივანოვია, იმის ქალაქის მილიციის სამართველოში რომ იყო. ზეიკიძე და ივანოვი, იარაღი ვინ შემოიტანაო? 11 წლის შემდეგ გამომძიებელმა თვაურმა ბოთლი დამიდგა და მითხა: ბჭალები გახსნილია, სიმართლე სიტყვი, ზედ დაგსვამთ, არა დაგხვრეთო. ჩვენება მაინც არ მივეცი. მერე ივანოვი და ზეიკიძე მთავაზობენ, ფანჯიდან გადახტები, თუ გადაგაგდებთო. მე ვუთხარი, ჩემის ნებით თავს არ მოვიკლავ, გადამაგდეთქო. შემდეგ გადამიყვანეს ნომერ პირველ იზოლატორში. ნასეთკებთან დერეფანშივე ნახე ვიღაც კაცი მაკაროვით ბჭალებში და დანი დადიოდა, საკრემში შედიოდა. თანამშრომელი მეგონა, თურმე ცნობილი ნასეთკა გიურზად წოდებული დათო ჩოგოვაძე იყო. დაიწყო ჩემი წამება. კისერზე სპირალი შემომახვიეს, ფეხებზე თოკები შემაბეს, ერთი რადიატორზე მიაბეს და დამიწეს გაჭიმა. ეს გრძელდებოდა 28 დღე. მერე მოვიდა თვაური და მითხრა: გიშვებთო, გული წამივიდა, თურმე ამინისტია იყო, საქმეში კი ჩემი მონანიება ჩადეს, რომელიც მე არ დამიწერია, ხელმოწერა მიმსგავსებულია და ჩემი პირველი ჩვენებიდანაა გადმოწერილი. წამიყვანეს რაზმაძესთან, იქ დამხვდა ვალტერის და იმ დროს რეკავენ ვალტერი გაეროს მიტინგზე უნდა გამოვიდეს, თორემ შევარდნაძე სამეგრელოში არ შეუშებენ, არ შემიძლიაო, ჭალებში ჩასმულია, უთხრა ვალტერმა, მაგრამ ნიქო შეაშინეს, შენს ხალხს ასუშვებიო, ასე აიძულეს, მიქცეს, მოქცეს საში ტყვეები, იარაღი, მე ნაგანი ვალტერს მაკაროვი, იმ მიტინგზე მე ისევ მისი დაცვა დამავალეს 24 ივნის დაპატიმრებულებთან, რამოდენიმე კაცი მაინც არ გაუშვეს. ერთ დღეს მოვიდა ჩემთან კაცი გვენცაძე და ხაზალია, მოდიან მოლაპარაკებაზეო, შეხვედაზე წაიყვანეს ვალტერი. იქ იყო ჯემალ ქობალიაც. მოლაპარაკების დაწყებიდან რამოდენიმე ხნის შემდეგ სახლს ალყა შემოარტეს, ჯემალი ფანჯიდან გადახდა. გვენცაძე, ხაზალია და სვები წაიყვანეს, ამბობდნენ აფხაზეთშიო. ვალტერი მაშინ მიტინგზე გამოვიდა, ეს პროვოკაციაო, ისევ სამეგრელოს დაწიოკება უნდა, თუ და აფხაზეთში შესვლაო, ეს მიტინგი სასტიკად დაარბიეს. მოვლენები მართლაც ისე განვითარდა, დაიწყო ომი, მითომდა გვენცაძის გამოხსნის გამო. როდესაც აფხაზეთში შევიდნენ, ძარცვავდნენ მოსახლეობა სომხები და აფხაზები რომ მოათავეს, მერე ქართველებზე გადავიდნენ, შექმნეს ვითომ პრეზიდენტის მხარდამჭერი რაზმები, მაგალითად ნაროუშვილის რაზმი, ესეც პროვოკაცია იყო. მის ეს იარაღი დაიწყო ყაჩაღობა მოსახლეობის ძარცვა, იყო კიდევ ჯინჯოლავას ბანდა, ასე მზადდებოდა ჭალებში მეხედრიონის შემოსვლა. ამასობაში შევარდნაძის ჯარი და მხედრიონი ძარცვავდა უკვე აფხაზეთის ქართველებს, ერთკვირაში მდიდრდებოდნენ, გზად კვლავ სამეგრელოს ძარცვავდნენ, მათგან მოსახლეობის დაცვა იყო საჭირო, ამიტომ
ლოტიმ შექმნა საკომენდანტო ბატალიონი, რომელიც მათ ნაძარს ართმევდა და ხალხს უბრუნებდა, მაგრამ მხოლოდ 80 კაცი იყო და ეს ძალა არ ყოფნიდა. ზუგდიდი უკვე ლტოლვილებით იყო სავსე, არ იყო პური. მაშინ ფაცაციამ დამავალა ლოტი იარაღს მოქცემსო და ობიექტები დაიცავა. ჩვენს ვერ დაცული არც ერთი ობიექტი არ გაძარცვულა. ეს იყო მანამ, სანამ აფხაზეთში ბრძოლები დაიწყებოდა. ტრაბახობდა ეს უკანონო ხელისუფლება, მაგრამ სულ კარგავდა ყველაფერს. დაკარგეს გაგრა, თეთრ არწივს წაართვეს ტექნიკა, 8 ტანკი, 21 ნახევსატორცი, 18 ჰაუბიცა, ბეტერები მიატოვეს. სურათიც იყო რუსულ გაზეთში, სურათიც იყო მაპატიეთ რუსულ გაზეთში, აფხაზი ამ ტექნიკის ფონზე. მადლობა საქართველოს სახელმწიფო საბჭოს. შემდეგ სოხუმი უნდა დაცემულიყო და მის დასაცავად ადგილობრივი მოსახლეობა დადგა. მხედრიონიც იყო ნამდვილი მებრძოლები, მაგრამ 25,000-დან 3,000 ზოგი ისე დაეცა, ქალის ნახმარი საცდებიც კი მოიქონდა და ბრძოლის ველიდან გამორბოდა. სოხუმზე შეტევისას საჭირო ჩავთვალე წასვლა, მაშინ თბილისში ჩავედავ, კითხე დამლოცა, რომ ზეიკიძის ნაბოძები იარაღით ჩავედი. ბიჭები შევკრიბე და საომრად წავედით. სულ ბანდებისაგან წარმოული იარაღი ჰქონდა, ტამიში ცუდი პოზიცია გვეჭირა. დღეში 3-4 კაცი გვეღუპებოდა. შევადგინეთ გეგმა, რათა აფხაზები 7-8 კილომეტრით უკან გადაგვესულა. გეგმა მოიწონეს, მაგრამ აფხაზები მზად დაქვდნენ. 800 კაცი დაგვახვედეს, ერთი ნაბიჯიც ვერ გადავდგით. წინ ამის შემდეგ რამოდენიმე დღეში 8 კილომეტრით წავიწიეთ. წინ ლაბრამ ამოისუნთქა, იქ ჩუღურეთის პოლიცია ჩააყენეს, მაგრამ გამორბოდნენ. 48 კაციდან 28 გაიქცა. აქ არიან ბაშკაცები, ქალებს რომ სცემენ მიტინგებზე. მწვერვალის აღების შემდეგ 2 კილომეტრში დადგნენ აფხაზები. ამ დროს მოდის ბრძანება დაუბრუნდით პირვანდელ პოზიციებს, რატომ იქიდან ტყვარჩელის აღება 3 დღე უნდა და სოხუმის მიმართულება იხსნებოდა. დავიხიეთ უკან, რისთვის დავკარგეთ 6 ადამიანი, ტექნიკა, ვის კისერზეა ეს ყველაფერი? ჩემზე, რადგან თვითნებურად წავედი, წინ წავედი, უკან ხომ არ წასულარ. ვამოწვევთ ტყვარჩელის ტვირთს, ჰუმანიტარულ დახმარებას. დალუქულია, არ გვიჩერებენ პროდუქტს. რად უნდა დალუქვა? ამ ტრაილერებში ტყვია წამალი იყო, ჩვენ კი გვიბრძანებდნენ თავისუფლად გაგვეტარებინა. რატო? ამ ასე 20 დღის მერე ტრისტან წითელაშვილი მეუბნება, რა ხდება, ავაზა გახავთ? თქვენ აქ რჩებით? ლოთისი ამბობენ აფხაზებს შეეკრაო, ბჭალები დახურულია. მე უთხარი, არ წახვიდე, წავალ ლოთის ნახავ, თუ ასეა პირველი მე გადაუდგები და უკან შენ მომყევი მეთი. წავედი, ნახე ხობალია და მან მითხა, ერთ კვირაში შევდივარ აფხაზეთში. ამის ვიდეო ფირიც არსებობს. ჩემს 20 კაცს ტამიშის ხალხი მიემატა და 80 გახდა. მართლა შევიდა ლოთი 800 კაცით, წინა ედუარდს. როგორ შეიძლება აფხაზეთში ომის მოგებაო? ფრჩხილები გახსილია. ამას ახლა ამას კიტოვანის წერს და მიაყენა მხედრიონი. ლოთიმ 300 კაცი დატოვა და 500 ტყვარჩელის მიმართულებით წაიყვანა. მძარცველი მხედრიონის პროვოკაცია მაშინ ჩაიშალა. ერთ თვეში რუსებმა 600 კაციანი დესანტი ჩამოსვეს. სულ ოფიცრები და ავღანელები იყვნენ. ჩვენ გვყავდა 2 ტანკი, 1 BMP, 2 ბეტერი. 5 საათზე შემოგვიტიეს, გავყარეთ, მაგრამ ტექნიკა არ ჰყავდა. დაიწყო ომი. ჩვენ საწოს არ გვაძლევდნენ, ამიტომ ტექნიკა არ გამოვიყვანეთ. მოშორებით იდგა 200 მეტრში. 3 საათის შემდეგ უკან მოგვესმა სროლა. ვიფიქრე, დამხმარე ძალაა, თქო მორბის ბიჭი და გვეუბნება წითელქუდიანები მოდიანო. რა ვქნათ, წინ აფხაზები, უკან მტერია. მოვიქცეთ ჩემი მოსაზრებით, ჩემი ხალხი გადავიყვანე და აფხაზები რუსეთთან პირისპირ დავტოვეთ. საათნახევარი იბრძოდნენ, დახოცეს ერთმანეთი, გონსო მოეგენ, დაივიწყეს ზებნა საფარში ვიჯექით, ისე რომ იარაღი პირისკენ ჰქონდა მიმართული. თუ გვიპოვინიდნენ, თავს ვიკლავდით, თორემ იმ ცხვირს და ურს მომაჭრიდნენ გიურზას, რომ გადაურჩა და მერე გვამს ოჯახს ან მიხიდიდნენ ან არა. სამთავრობო ჯარმა ლაბრა დათმო, ავაზა გაწირეს, დუშეთის ბატალიონი ამოხოცეს. 28 დაჭრილი ყავდა, მათ შორის ექთანი ქალი, ერთი გაგრელი იყო, კანონიერი ქურდი ბესიკა დანელია, ორივე ფეხი და ცალი ხელი მოგლეჯილი ჰქონდა. თავი არ წამაყვანინა, კბილით გახსნა ხელყუმბარა, არ მომეკარო, მერე ვნახეთ გვამი და მისი რგვლით 18 დახოცილი წითელ
ხუთიანი. ზუგდიდიდან 6 კაცი დაიღუპა, 4 უგზო უკვე დაიკარგა. გავიგე რომ ერთი კონცლაგერში ხავდათ, ვერ გავცვალეთ, ჩვენ ტყვეები არ ყავდა, სულ წამალზე ცვლიდა გვარდიის ხალხი. დაღამდა ჩვენ 27 დაჭრილი გამოსაყვანი ყავდა, ერთადერთი გზა იყო ტურბაზის ქუჩა, დინარის მიმართულებით ღმერთის წყალობით 70 კაცი გამოვედით დაჭრილებით, მაგრამ იქ აფსუების კედელი დახვდა, უკან დავბრუნდით და ჭაობით გამოვედით, მოსახლეობაც იქ იმალებოდა, დილით საგერაში ავედით, იქ თავთა ჯაბა თავისი ყაჩაღებით, ძმები ვაშაკიძეები, სისხლის მსმელები, მივხვდით დაჭრილები და მივხედეთ დაჭრილებს და მოვითხოვეთ ხალხი სოხუმის გზის განთავისუფლებლად, უარი გვითხეს, ვითომ მოგვიფრთხილდნენ. სოხუმისაგან შეტევა მხოლოდ მე-6 დღეს დაიწყო, ჩემგან მარცხი ლოთი იყო თავისი ხალხით, ის იქ იბრძოდა გლდანის საზმო, თბილისიდან გოგია პულიმიოტში კი ზუგდიდი რომ დაარბია და დაგაგრელები პოტიომკინის არა პიტომნიკის მაპატიეთ, პიტომნიკის ტერიტორიაზე 123 მიცვალებული ვნახეთ, რუსები არ იყვნენ, შუა აზიელებს ან ბაშკირებს გავდნენ, ეს ტერიტორია არტილერიით აიღეთ, წვიმაში ზაურ უჩაძეს ვთხოვე დილამდე შევეცვალე, მაგრამ მან მითხა ხალხი არ მყავსო, ამიტომ მოახდინეთ ბრძოლის გაგრძელების იმიტაცია, ტერიტორიის შესანარჩუნებლად საჭირო იყო 300 კაცი, ჯაბას ყავდა 30 და მან თქვა ეს ეწოყოფაო, მეორე დღეს გავიგე რომ ეს ადგილი რამოდენიმე საათში ჩაუბარებია, ამის მერე სამი დღე ვიომეთ, ისევ იმ პიტომნიკამდე მისასვლელად 8 კაცი დაიღუპა, განთავისუფლებულ ტერიტორიაზე საშინელება დახვდა ნახე ხეზე მიჭედებული 4 წლის ბიჭი, სახლებში მაგიდაზე მოჭრილი თავები, იმ ბავშვის ცხედართან 4 ტყვე დავხრიტე. ამ დროს დაიწყო მოლაპარაკება და შედგა დაგომისის ხელშეკრულება, მანამდე ელაპარაკათ, სანამ ეს მთავრობა ტანკებით შეიჭრებოდა აფხაზეთში, მოატყუეს ხალხი, გამოიყვანეს ტექნიკა, არტილერიას მოხსნეს საკეტები, ვინც არ დაბრუნდებოდა მათზე ამბობდნენ მოღალატიაო, ლოთიმ არ გამოიყვანა ჯარი და თუაშულ შესთავაზა სენაკში ერთი დივიზიის დატოვება, ასევე ჯვარსა და ანაკლიაში, წითელაშულს უნდა ეხელმძღვანელა, მე მისი მოადგილე ვიქნებოდი, ყარყარაშვილი თანახმა იყო, მაგრამ თბილისში რომ ჩამოვიდა, იქიდან დარეკა და უარი თქვა, იზოლებული გავხდით, ხუნტის ჯარისთვის ტექნიკა ჩამოგვერთმია, რათა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა და კანონი დაგვეცა, ფოჩი ზღვით გატენილ ტექნიკას ვერაფერს დივუშველეთ, ზოგს უნდა ყაზარმებში დაბრუნება, მაგრამ სოსო შეც მაგრამ არ შეუშვეს, ასევე რუსთავისა და გორის ბატალიონები არ შეუშვეს დისლოკაციის ადგილებში და შემდეგ მათ ბანდები დაარქვეს. დაბრიყვებული ხალხი სოხუმში დაბრუნდა, სტუდენტობა ბავშვები ხალხი გლისხახაში ჩააგდეს, ამობენ ვინც არ დაბრუნდება ჩაწერას გაუუქმებთო, შემდეგ გადაიკეტა გზები, ასე მოამზადეს ვითარება და აფხაზეთში ისე ომი დაიწყო. ჩვენ მანამდე გურიისაკენ გზა გავწმინდეთ, მერე ოჩამჩირისაკენ წავედით, გავწმინდეთ კოდორის ხეობა, ამ დროს მოვიდა უკან დახევის ბრძანება, ეს სისულელი იყო, მაგრამ რა გვექნა, დავიხიეთ სასაფლაოსაკენ, პრეზიდენტისა და ხალხის გადაწყვეტილება იყო შერიგება, ლოთის თანახმა იყო, მან ზღვის ზოლზე გზა გაათავისუფლა, რადგანაც დაიწყო დაბომბა და კოდორის ხეობა დაიკეტა. კინთხში ვიყავი ფრონტის წინა ხაზზე, როცა იქ პრეზიდენტი მოვიდა, შეხვდა მებრძოლებსა და სარდლობას, შესთავაზა ერთიანი ფრონტით გვებრძოლა, ვიბრძოლოთ აფხაზებსო, ამაზე ყველა თანახმა იყო, პრეზიდენტი გამოცხადა მთავარსარდლად, იგი სამი დღე იყო იქ, ედუარდი კი 24 სექტემბერს გამოიქცა, პრეზიდენტს 15 კაცი იცავდა, სად იყო ამ დროს სარდლობა, თუ დასაჭერი და მოღალატე იყო ვერ დაიჭერდნენ. კოდორზე გადასვლის 30 კაცი შეეწირა, ყარყარაშვილი 240 კაცი წავიდა სოხუმში, ჩვენ კოდორს ვიცავდით, იქ დანაღმული იყო და თან ზღვიდან ისროდნენ, გენერლები გარბოდნენ, ოჩამჩირე მიატოვეს და იქ ორი დღე დაღამი არავინ იყო, არც ჩვენ და არც აფხაზები 28-ში იქ ვიპოვეთ, ტყვია წამლით გატენილი საწყობები ვერ წამოვიღეთ, ამიტომ ავაფეთქეთ, ეგენი კი ტოვებდნენ, ასე დატოვეს 12 ახალი წყობი ტანკი, 20 სექტემბერს კიტოვანი და დათვაშვილი გაიქცნენ საფხედო საბერიოს ჯვარი ლენტეხის გავლით, ყურაშვილი დაიჭრა და ლოთიმ გამოიყვანა თავისი მანქანით, დაიწყო ტოლვილების გამოსვლა სვანეთის ჯოჯოხეთის გზით, გალიდან ტოლვილებიც ზუგდიც მიაწვდნენ, საჭირო იყო რეგულირება მათი პროდუქტებით მომარაგება, დახმარებას აგზავნიდნენ სხვადასხვა რაიონებიდან და უნაწილებდით, ამას პრეზიდენტის ბრძანებას ხელმძღვანელობდა კანონიერი გვარდია, გამოქცეული სამთავრობო არის
ხახს იარაღი გამოქონდათ მერე სვანეში 50 გრამ წამალზე ცვლიდნენ ამიტომ იარაღს არ ვატანდით ისინჯებოდა ბარგის და მიცვალებულთა სასახლეების რადგან იქ მალავდნენ ომის დროს ამბობდნენ ერთკვირიან მივლინებაში ვართ და თან არც საბუთი არც მივლინება ჰქონდათ ეს ის ხალხი იყო ადგილობრივ მოსახლეობაში ერთი ღამითომ აქირავდა ავტომატს 5000 მანეთად ასე კუბოებით გამოქონდათ იარაღი ბორჯომის თეთრი არწივის ხალხის გელაშვილის მეთაურობით ჩვენ კი ტყვია წამალს არ გვაძლევდნენ ჩვენებს ჩვენმა ჩამორთმეული იარაღით გალის მოსახლეობას დაურიგეს ერთელ ბაბუშერაში გამიშეს ტყვია წამალზე თამას ბოჯგუასთან ერთად აეროპორტში მოქცეს ტვირთი გამოშდა ტუშონკა, სიგარეტი, სნიკერსი, მაგრამ გვითხეს შეგვეშალაო, ის ტვირთი მერე ზუგდიდში გადმოუშვეს კომერციულებში, ყველა ვაჭრობდა და ახლა მათ მაგივრად ჩვენ გვაბრალებენ მე გორში დავბოდი ტანკების სათადარიგო ნაწილებზე, მათ კი აჩეგვარედან 22 ახალი ტექნიკა გამოიყვანეს. სათყავდათ მანამდე რატომ არ იყენებდნენ 1000 პროვოკაციას გვიწყობდნენ, პროკლამაციებს გვიყრიდნენ, სამეგრელო საქართველოს გამოეყოსო, ამის გამკეთებლები ვიპოვეთ, მაგრამ თავი ვერ ვიპოვეთ, თავი იმელშია, აბა ეს ასე თუ არა, რატომ გვიბიძგებდნენ სამეგრელოს გამოყოფისაგან, რატომ გამოაგზავნეს 1992 წელს მოსალაპარაკებლად თორნიკე ფიფია თუ თემურ ფიფიანო და ნათაზე ირაკლი ბათიაშვილი გოგა ხაინდავა შეხვედა მოხდა გრიშა ქობალიასთან და გვპირდებოდნენ თვითმმართველობას ჩვენ არ წამოვეგეთ ჩვენ ვიცავდით კანონს და საქართველოს ერთიანობას ახლა კი მე სამშობლოს ღალაში მდებენ ბრალს მოღალატები ეგენი არიან ხალხი ვერიტანს ამ მთავრობას და ამიტომ ხალხს ესვიან დიდუბეში ცირთა ვაგზალზე რათა ამით შეინარჩუნონ ადგილები ამიტომ მე მათ ვერ დავემორჩილები გამაჩერეს მარტო იგივე სარჩე რაც გელბახიანსა და დოკვაძეს გამოუტანეს. აი ეს არის რაღაც პატარა ეპიზოდი იმ დიდი უბედურებისა, რომელიც საქართველოს თავს დაატეხა ედუარდ შევარდნაძემ და მისმა ბანდებმა. მადლობას მოგახსენებთ ყურადღებისათვის, კარგად ვზადდებოდეთ. ნახვამდის.